დილა მშვიდობისა ყველას, საქმიან პარასკევს ვიწყებთ, ყველას 8 მარტს გილოცავთ. აბა თუ მიხვდებით რატომ ქალბატონებს განსაკუთრებით, დიახ, იმიტომ რომ გაზაფხულის ოფიციალურად უკვე მერვე დღე არის, ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მაშ ასე, ქადაგიძე გამოკითხულია საქალაქო სასამართლოში ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტის გამოკითხვა 11 წლის წინანდელ ტრანზაქციასთან დაკავშირებით. დაახლოებით 1 საათი გაგრძელდა. გიორგი ქადაგიძე კმაყოფილია გამოკითხვაზე, რომ ადვოკატის გარეშე მივიდა, საქმის პროკურორი კი ამბობს, რომ დამატებითი ინფორმაცია ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტისგან გამოკითხვისას არ მიუღიათ. ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრებმა გუშინ ღია დანაკლისის პროექტთან დაკავშირებით რამდენიმე მიმართულებით გააკეთეს კომენტარები, ვინ ასრულებს და ვინ არ ასრულებს პროექტით გათვალისწინებულ ვალდებულებებს კერძო სექტორის პოზიციასთან შეუთანხმებლობის პარალელურად სინქრონულად არც სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელების კომენტარებია. თბილისის ჯგუფის ირგვლივ ყველას ჰქონდა აზრის გამოხატვის სურვილი, თუმცა პოლიტიკოსების არასწორმა მესიჯებმა ბიზნესმენებს დაუკარგეს სურვილი, რათა ჩაერთონ ამ პროცესებში. ამის შესახებ BMG-ს თან ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ ისაუბრა, მისი თქმით ბიზნესი ჩუმად არ არის და მან ზუსტად იცის, როდის თქვა სათქმელი. TBC განცხადებას ავრცელებს და მოუწოდებს საზოგადოების დაინტერესებულ პირებს თავი შეიკავონ მტკიცებით ფორმაში განცხადების გაკეთებისგან, დაიცვან ეთიკურობის და ობიექტურობის მაღალი სტანდარტი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას განცხადებით, ინვესტორებს სამინისტროში ერთი ფანჯრის პრინციპით მოემსახურებიან. საგარეო საქმეთა სამინისტროს მონაცემებით საქართველოსა და ფიჯის რესპუბლიკის მთავრობებს შორის ორდინალური, სამსახურებრივი და დიპლომატიური პასპორტის მფლობელთათვის უვიზო მიმოსვლის შესახებ შეთანხმებას მოეწერა ხელი. ფიჯიში ვერ, მაგრამ აი ღამის ეკონომიკის ფარგლებში 8 მარტიდან ყოველ პარასკევს და შაბათს ღამის 12 საათიდან დილის 6-მდე მეტროსადგურ ახმეტელის თეატრიდან მეტროსადგურ ვარკეთილამდე ღამის ავტობუსი მუშაობას განაახლებს. ევროპული სატრანსპორტო პლატფორმა, ტექ-პლატფორმა Taxify სახელს და ლოგოს იცვლის, კომპანიამ მომსახურება გააფართოვა და ავტომობილებითა და მოტოციკლეტებით მგზავრობის გარდა მომხმარებელს ასევე სკუტერით მგზავრობის სერვისაც შესთავაზებს. Taxify-ში შეტყობა რაღაც გაიგეს, რომ ჩვენთან რეკონსტრუქციები მიმდინარეობს დედაქალაქში საკმაოდ სერიოზული და მიხვდნენ, რომ სკუტერებიც შეიძლება კარგი გამოსავალი იყოს. ოღონდ ერთი რამ თუ იციან, რომ ზოგჯერ სკუტერსაც უჭირს ამ ქალაქში გადაადგილება არსებული საცობების გამო. დილა მშვიდობის ყველას. 8 მარტს დაგბირდით კიდეც მარტის დასაწყისში, რომ დავიღორებოდი მთელი მარტის განმავლობაში, ისევე როგორც დანარჩენი 300 დღის ქალბატონების მილოცვაში და ნუ გაგიკვირდებათ პროლოგის ამგვარად დაწყება. კაილი ჯენერი 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადამიანი და ამასთან მსოფლიოში ყველაზე ახალგაზრდა ეგრეთ წოდებული self-made მილიარდერი გახლავთ. მისი ქონება Forbes-მა მილიარდად შეაფასა და ის პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში 2057 ადგილს იკავებს. კარდაშიანების ოჯახის წევრი 21 წლისაა და ის უკვე 3 წელია სამოდელო ბიზნესში აქტიურად არის ჩართული. აქვე ავნიშნავთ, რომ პლანეტის ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერმა ქალმა წელს ქართველი დიზაინერის დემნა გვასალიას კაბაც მოირგო. მეორე და მესამე პოზიციებზე გადაინაცვლეს დებმა ალექსანდრა და კატერინა ანდრესენებმა, მათი ასაკი 22 და 23 წლის ბრძანდებიან შესაბამისად, თუმცა ქონება მათ მემკვიდრეობით ერგოთ. ნორვეგიელი დები პლანეტის ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერების ტიტულს 3 წლის განმავლობაში ატარებდნენ. მათმა მამამ კომპანია ფერდის აქციები 2007 წელს გადაუფორმა, მამა ენაცვალოთ. დები 1,400,000,000 ფლობენ თითოეული. იჩქარეთ მეგობრებო, იჩქარეთ. 24 წლის გუსტავ მაგნარი მეოთხე ადგილზეა, მისი ქონება დღეს 3 მილიარდ შეადგენს, ის მსოფლიოში ორაგულის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი წარმოებელი კომპანიის ნაწილია. მასაც ქონება მემკვიდრეობით მამისგან 2013 წელს ერგო. სიაში შემდეგი 28 წლის ჯონ კოლისონია, რომელიც ჯერ კიდევ გასულ წელს პლანეტის ყველაზე ახალგაზრდა self-made მილიარდერის ტიტულს ატარებდა თავის ძმასთან ერთად საგადასახადო სისტემის, რო იცოდეთ, სწორედ კოლისონი გახლავთ Stripe-ის დამფუძნებელი, კომპანია 9 მილიარდზე მეტად არის შეფასებული, ძმების ქონება ამ ეტაპზე 2 მილიარდ დოლარს აჭარბებს. და თუ კი Forbes ყველაზე მდიდარი ადამიანების 2010 წლის რეიტინგში ქალბატონები მხოლოდ 91 იყო, წელს მათი რაოდენობა 253-ს აღწევს. თუმცა პლანეტის ყველაზე მდიდარი ქალბატონების უმეტესობას ქონება მემკვიდრეობით აქვს მიღებული და ეგრეთ წოდებული self-made კი მხოლოდ რამდენიმე ათეულია. წლევანდელ სიას ახალი ლიდერი ჰყავს, ლილია ბეტანკურის მემკვიდრემ, ფრანსუაზა ბეტანკურმა პლანეტის ყველაზე მდიდარი ქალბატონის სიაში პირველი ადგილი დაიკავა. ლორეალის მფლობელის მემკვიდრე დედის სიცოცხლის ბოლო წლებშიც განაგებდა მის ქონებას და ეს დღეს თითქმის 50 მილიარდიან ქონებას ფლობს, 59 მილიარდ 500 მილიონი და სიმდიდრით კი მე-15 ადგილს იკავებს საერთო ჩამონათვალში. 2017 წელს ლორეალის კაპიტალიზაცია Forbes-მა 107.5 მილიარდად შეაფასა, რამაც მას პლანეტის უმსხვილესი 2000 კომპანიის 198 ადგილი არგუნა. აი, რაც შეეხება ლილიან ბეტანკურს, ის გასულ წელს გარდაიცვალა, ის საუკუნის წინ მამის მიერ დაარსებული კომპანიის 33%-ს ფლობდა. ლილიან ბეტანკური Forbes-ის მილიარდერთა სიაში პირველად 87 წელს მოხვდა, მაშინ მისი ქონება მილიარდს შეადგენდა. მისი მმართველობის პერიოდში ლორეალი გლობალური კოსმეტიკურ გიგანტად გადაიქცა, რომლის თანამშრომელი დღეს 89,300 ადამიანია და კომპანიის გაყიდვებმა, მინდა გითხრათ, გასულ წელს მარტო 28.5 მილიარდი დოლარი შეადგინა. მის პორტფელში 34 ბრენდი შედის: Maybelline, KC, Kili, IT, ნუ რა ვიცი, წლევანდელ რეიტინგში მეორე ადგილზე ელის ვოლტონმა გადაინაცვლა, ამ შემთხვევაში უკვე ელისი არც მეტი არც ნაკლები Walmart-ის დამფუძნებლის სემ ვოლტონის ერთადერთი ქალიშვილია და მისი ქონება 44 მილიარდ 400 მილიონს უტოლდება. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში ის მე-17 ადგილს იკავებს. მესამე ადგილზეც გეტყვით გვარემ, ტკბილეულების მწარმოებელი კომპანიის მარსის თანამფლობელი ჟაკლინ მარსია. აი, ეს არის ჩვეულებრივი ქალბატონი, 24 მილიარდ დოლარის ქონებას ფლობს და ის პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში, ანუ მამაკაცებიან ქალბატონებიანად 33 ადგილს იკავებს. მარსმა მესამე ადგილი სიუზან კლატელს ჩამოართვა. სიუზან კლატელი, რომელმაც სიაში მეხუთე ადგილზე გადაინაცვლა 21 მილიარდი დოლარით და მეოთხე ადგილზე კი იანგ ხუანია, რომელიც 22 მილიარდ დოლარს ფლობს და თან მან ქონების მემკვიდრეობაც მიიღო 2007 წელს. კერძოდ საუბარია Country Garden Holdings-ის 57%-იან წილზე. გუშინ GBC-ზე ამოვიკითხე საინვესტიციო მიმზიდველობით წლის პროდუქტი იშვიათი სახეობის ვისკია. აი, ესეთია Knight Frank-ის დასკვნა, რომელმაც ახალი ყოველწლიური რეიტინგი The Wealth Report გამოაქვეყნა. რეიტინგი ასახავს პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების მიერ აუქციონზე გადახდილ თანხას და აღმოჩნდა, რომ რარიტეტული სორტის ვისკი ყველაზე მომგებიანია და მისი ღირებულება ერთ წელიწადში არის 40%-ით გაზრდილი. ხო და მაღალი საინვესტიციო მიმზიდველობა აჩვენა ასევე ღვინომ, ხელოვნების ნიმუშებმა და ავტომობილებმა. აი, შოტლანდიურ ვისკიზე ფასის ზრდა აზიის ბაზარზე მოთხოვნის ზრდამ განაპირობა. ინდოეთში, ჩინეთსა და სინგაპურში გასული წლის პირველ ნახევარში ვისკის რეალიზაციის მაჩვენებელი შესაბამისად 44, 35 და 24%-ით გაიზარდა. ყველაზე ძვირად ღირებული 1926 წლის მოსავლით დაყენებული მაკალანია, რომელმაც ირლანდიელი მხატვრის მაიკლ დილონის მიერ ასე ვთქვათ ხელით არის მოხატული. ეს ბოთლი კრისტის აუქციონზე 1,200,000 ფუნტად გაიყიდა. ერთი ბოთლი მაკალანი. ვისკის კვალდაკვალ ინვესტიციების ჩასადებად მინდა გითხრათ, ამ The Wealth Report-ის მიხედვით პოპულარული გახლდათ მონეტები. აქ წლიური ზრდა ფასის არის 12%, ღვინო და ხელოვნების ნიმუშები 9%, დუდუკი და ის არაო, მაგრამ საათები 5%, ავტომობილები 2, ავეჯი 1%, ფერად ბრილიანტებსა და საფოსტო მარკებზე ფასი არ გაზრდილაო. საიუველირო ნაწარმზე კი ფასის კლება დაფიქსირდა. საყვალიეში კი ესეთი ამბებია, მათ შორის კარგიც. სარეიტინგო სააგენტომ უმსხვილესი გადამზიდავი საქართველოს რკინიგზის რეიტინგი B+-დან BB-ის დონემდე გაზარდა. მინუსზე ნუ იძაბებით, ეს გაცილებით წინ გადადგმული ნაბიჯია, ვიდრე ნებისმიერი პლუსის დასახელება. პროგნოზით სტაბილური, ცვლილება საქართველოს სუვერენული რეიტინგის BB-ს გამზდამდე ამ ზრდამ განაპირობა. სააგენტო მიუთითებს, რომ საჭიროების შემთხვევაში სახელმწიფო კომპანია შესაბამისად მხარდაჭერასაც მიიღებს სახელმწიფოსგან და ჩვენ უკვე ვიცით, რომ ეს მინიმუმ 15 მილიონი ლარი იქნება. შეფასება ასევე ასახავს საქართველოს რკინიგზის პოტენციური დეფოლტის შემთხვევაში ზომიერ სოციალურ-ეკონომიკურ და ძლიერ ფინანსურ შედეგებს, როგორი ვორდინგია, რაც Fitch-ის შეფასებით გაართულებს კაპიტალის მოდერნიზაციის პროგრამას და საქართველოს ეკონომიკის გრძელვადიან პერსპექტივას. Fitch-ი ელის, რომ 2019-22 წლებში დასტაბილურდება საქართველოს რკინიგზის საოპერაციო მაჩვენებლები და ფულადი ნაკადების გენერირება, მათი შეფასებით EBITDA 2018 წელს 170 მილიონი ლარი იქნება, 2022 წლისთვის კი EBITDA უკაცრავად 220-240 მილიონ ლარს მიაღწევს. წარმატებები თქვენ. ამასობაში საქართველოს კიდევ ერთი სტრატეგიული პარტნიორი EBRD ჩვენს მთავრობასთან მართავს შეხვედრებს, სხვათა შორის ასევე სხვადასხვა დანაშაულში ინკრიმინირებული თავის დორზე სერ სუმა ჩაკრაბარტი აცხადებს, რომ საქართველო EBRD-ისთვის წარმატების ერთ-ერთი მაგალით ქვეყნად რჩება. სხვათა შორის ამბობენ, რომ ეს გამოძიების დაწყება სერ სუმა ჩაკრაბარტის მიმართ სრულად იყო ორკესტრირებული, რადგან ეს უკანასკნელი რუსეთის მიმართ განხორციელებული სანქციების გამო საინვესტიციო პროექტების დაფინანსებისგან რუსეთის ფედერაციაში მკვეთრად იკავებდა თავს და აგორდა კიდეც. EBRD-ის შეფმა დაადასტურა, რომ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან შეხვედრისას, რომ ყურადღება მომავალში კვლავ ენერგეტიკულ პროექტებს მიექცევა. ხაზი გაესვა ასევე ენერგეტიკის სფეროს სწორი განვითარების მნიშვნელობას, ქვეყნის მდგრადი განვითარების და ენერგოდამოუკიდებლობის უზრუნველყოფისთვის, ასევე შეხვედრის მნიშვნელოვანი ნაწილი დაეთმო განათლების სფეროში მიმდინარე რეფორმებს. მინდა გითხრათ, რომ EBRD-ის პრეზიდენტმა საქართველოს პრემიერ-მინისტრს რეფორმის პროცესში სრული მხარდაჭერა აღუთქვა და ისიც თქვა და ხაზგასმითაც, რომ კაი რამეს აკეთებთ თქვენო ანაკლიის სახითო და ასე გააგრძელებთო. მიუხედავად იმისა, რომ სრულიად ქართული მედია ატოტვანებს საქართველოს მთავრობის ცალკეულ წევრებს შესაძლო გადადგომასთან დაკავშირებული კითხვებით, მე ესეთი კითხვები დიდად სიმართლე გითხრა არ მაწუხებს, ამის მიზეზი ბევრჯერ მithქვამს. ჩვენ მთავარია დავინახოთ ყველანაირი პოზიტიური ცვლილებები, სხვა შემთხვევაში ეს არის უბრალოდ არათანმიმდევრობა და არამიმართება იმ ხედვებიდან გამომდინარე, რომელსაც თითოეული მოსული ახალი სახელმწიფო მოხელე აფიქსირებს. და მერე რა, რომ უკვე აპრობილებული პრაქტიკაა მათ შორის წილხვეთში, რომ ეს ამბავი, ანუ ცვლილებები მთავრობაში ჯერ მედიითი ტესტება და შემდეგ უკვე ხორციელდება. მოკლედ, გადადგომას უარყოფს გიორგი ქობულიაც, მიხეილ ბატიაშვილიც, სხვა შორის მიშას მიმართულებიდან გამომდინარე, ანუ გულისხმობ სხვა ყველაფერთან ერთად, ის ჩემთვის უფრო ამ შემთხვევაში განათლების მინისტრია პირველ რიგში, ვიდრე სხვა და საკმაოდ გრძელი თანამდებობა, რაც მას ანდეს. მოკლედ, გუშინ განათლების მიმართულებით ბახტაძის კაბინეტმა ეროვნულ ბიბლიოთეკაში პრეზენტაცია გამართა და გამოაცხადა, რომ განათლების სფეროში მიმართული დაფინანსება მაქსიმუმს 2022 წელს მიაღწევს, როცა ჩვენ გავალთ მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-იან ნიშნულზე ხარჯისა, რაც ქვეყნის ბიუჯეტის მეოთხედს შეადგენსო. მოусმინოთ. სრულფასოვანი განვითარების შესაძლებლობა. ის, რაც დაძლევისთვის ბრძოლას გახლავთ თითოეულ ჩვენთან იქნება ყველაზე ხარისხიანი უმაღლესი სასწავლებლები. საქართველოს უნივერსიტეტები მოხვდებიან საერთაშორისო ტოპ რეიტინგებში და აღარ იქნება საჭირო, რომ ჩვენი შვილები და მომავალი თაობა საზღვარგარეთ გავგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად. შესაბამისად, ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი უმაღლესი განათლება იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი და არა პრივილეგია. ეს რაც მიმდინარეობს ეხა მუშაობა მიმდინარეობს იმაზე, დღეს რაც უნდა დავაანონსეთ, რომ ამ მიმართულებით დაიწყოს რაც შეიძლება აქტიური მუშაობა, რაც შეიძლება მეტი ამ სფეროს სპეციალისტის, ექსპერტების კიდე მეტი ჩართულობით. დღევანდელი გადაცემის მომზადებისას ტრადიციულად რამდენიმე პორტალს გადავხედე, ვებგვერდს, ქართულ საერთაშორისოსაც და აღმოვაჩინე კოლეგებთან კომერსანტ ჯიზე ბიზნესი ირაკლი ღარიბაშვილის პარტია ქართული ოცნების პოლიტიკურ მდივნად დაბრუნებას და მის პრემიერ-მინისტრობის პერიოდს აფასებდა. ნუ, შეფასებები ტრადიციულად სუბიექტურ, ობიექტურ და ყველაზე რეალისტურ კონფორმისტულ ზღვარზეც გადიოდა. იხსენებენ როგორც წარმატებულ მინისტრს, როგორც პროექტი აწარმოეს საქართველოში მამამთავარს, ყავს კრიტიკოსებიც ბიზნესში, ისეთებიც, რომელსაც საერთოდ რეფორმაც კი არ ახსენდება ირაკლი ღარიბაშვილის მიერ ინიცირებული. მე მაგალითად მყავს ძალიან ბევრი ნაცნობი ბიზნესმენი, სხვათა შორის ჩემზე გაცილებით ასაკოვანიც და გამოცდილიც, რომლებიც პირდაპირ მიანიშნებენ, რომ ღარიბაშვილი გამორჩეული პრემიერ-მინისტრი იყო, მათ შორის კომუნიცირების თვალსაზრისით და ყოველთვის ინტერესდებოდა მათი პრობლემებით. ეს ასეა და ჩვენ სრული ინფორმაცია უნდა დავდოთ სრული ობიექტურობისთვის პერსონებთან დაკავშირებით. აქ კი რაც მე დავიწყე ამ შეფასებებზე, ის კი არ არის მთავარი, როგორი შეფასებები გააკეთა ქართულმა ბიზნესმა, ქართული ოცნების პოლიტიკური მდივნისა. აქ პრობლემა ის არის, რომ დღეს უფრო აქტუალური მათთვის და ღირს არს საპასუხოდ აღმოჩნდა ეს თემა, ვიდრე მაგალითად საუბარი ანაკლიას პროექტზე ან TBC ჯგუფის გარშემო შექმნილ ვითარებაზე. მე არ შევუდგები ახლა ჩემი მოსაზრებების ტირაჟირებას ქართული ოცნების პოლიტიკურ მდივანზე, მან მისცა ძალიან მაგარი ინტერვიუ ტევ პირველს და ინგა გრიგოლიას პირადად, ინგას საავტორო გადაცემა რეაქციაში და ჩემი სრული რეაქცია მაძლევს კიდევ ახლა ერთის თქმის აუცილებელ საშუალებას, რომ 8 მარტი ისე მოირგო ამ არაჩვეულებრივმა ოჯახმა, რომ თავიდან ბოლომდე არის ასოცირებული ინგა გრიგოლიასთან. არ ვიცი ახლა რამდენად სწორია, რომ ჩემი მილოცვა ინგას დაბადების დღიდან გამომდინარე კეთდება ქართული ოცნების პოლიტიკური მდივნის ფონზე, რომელიც აი მარდად მოაშთო ჩვენმა დილის საეთერომ, მაგრამ მინდა გამორჩეულ ადამიანს, რომელიც მართლა ეპოქას ქმნის ქართულ ჟურნალისტიკაში, არის არქივარიუსი უამრავი პროცესებისა, მაგრამ ამ ყველაფრის მიმომარ, რასაც თქვენ ეკრანზე ხედავთ, ეს არის გამორჩეული ადამიანი, ერთგულებით, მიმართებით, ადამიანი, რომელსაც შეგიძლია უბრალოდ ენდო, ადამიანი, რომელიც არის გამორჩეულად მაგარი ოჯახიშვილი და მე მას ყველაფერს საუკეთესოს უსურვებ. ყველა იმ სიხარულით, განცდით, რომელიც იყო, არის და იქნება და რომელსაც ყველაფერს ზუსტად ისე გაუმკლავდება მომავალში, როგორც აქამდე უმკლავდებოდა ნებისმიერ გამოწვევას ცხოვრებაში. ინგა გრიგოლიას დაბადების დღეა და ულოცავ მას BMG-ის გუნდის სახელით. ვუბრუნდები ბიზნესმენებთან დაკავშირებულ თემას და მთავარიც, მოკლედ, რაც სამიოდე დღის წინ ვთქვი და წამითაც არ მემპარებოდა ეჭვი, რომ იშვიათი გამონაკლისების გარდა მიმდინარე პროცესებზე, როცა გაცილებით მეტი ხდებოდა ვიდრე მუდმივი როქირებები ქართულ ოცნებაში, რაც შეაფასეს, ხო, ნუ ეხა როქირებებია, აბა რა არის, ხა ეს არ არის ცვლილებები, ეს როქირებებია. და ამ ცვლილებების მოლოდინი პოსტსაარჩევნოდ, ანუ პრეზიდენტის უმძიმესი არჩევნების შემდეგ, ეს როქირებები ძალიან სერიოზულ დევალვირებას განიცდის. ფაქტია, რომ პირველი და ვერც მეორე ტურის შემდეგ ვერც ხელისუფლება და ვერც ოპოზიცია დიდად ჭკუა ვერ ისწავლეს შეცდომებზე. და ისეთი შეცდომები კი, როგორც ჩემი მეგობარი პღ იტყოდა, ნამდვილად არ მოსულა. არ მოსულა. არ მოსულა და არც არის სწორი. ზოგადად ბევრი უნდა ვისაუბროთ ყველაფერზე, რაშიც კომპეტენცია და აზრი მოგვეკითხება, რომ მერე ჩვენმა დუმილმა და სრულიად ბუმერანგულმა დუმილმა, რადგან უმრავლესობა ვდუმდით, დღევანდელი ფიგურანტების ჩათვლით, მერე საკუთარ თავზე არ ვიწვნიოთ ანალოგიური. ბიზნესი არ არის რევოლუციონერების გუნდი. მაგრამ ეს არის ევოლუციონერთა კასტა, რომელთა საზოგადოებრივი დანიშნულებაა და მოტივაციაც, რომ რევოლუციური ტემპებით შექმნან დოვლათი და როგორც ჩვენი კარგი მეგობარი დავით გზირიშვილი იტყოდა, ამის მიზეზი ერთ-ერთი, რის გამოც ეს ყველაფერი ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის ის, რომ გადასახადის გადამხდელები საკუთარ უფლებებზე ძალიან დაბალი კულტურით ზრუნავენ. თუ ზრუნავენ საერთოდ. როგორ გინდა არ დაეთანხმა. ზუსტად ასეა. მათ შორის სუპერ საინტერესო ინტერვიუ გიორგი გოცაძესთან, აკაკი ზოიძესთან, დავით გზირიშვილთან, ანუ ფონდ კურაციოს ძველ გუნდთან, რომელიც მე და ელენე კვანჭილაშვილმა ჩავწერეთ. დღეს იხილავთ, ვგონებ ანალიტიკის ავტორი და დირექტორი აპირებს მის თქვენთვის ტირაჟირებას. მოდი ვნახოთ მცირედი ამონარეთი. ნამდვილად ის შემთხვევა, როდესაც ცალ-ცალკე მართლა ძალიან საინტერესო რესპონდენტები ხართ და ყოველთვის გვიხარია, როცა ჩვენთან ხართ. დღეს ვნახავთ ერთად რა გაერთიანებთ და რა არა. არც მაშინ გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. ხო. და კიდევ ერთი ამბავიც მინდა გითხრათ. სხვათა შორის რუსული სატელევიზიო გიგანტი ORT აქციონერებს უკვე საბოლოოდ იცვლის. თავის 20%-იან წილს არხზე საბოლოოდ ემშვიდობება მილიარდერი რომან აბრამოვიჩი და მისი მყიდველი VTB კაპიტალია. ამაზე ინფორმაცია საჯარო რამდენიმე დღეში გახდება. მიზეზი გაყიდვისა გახლავთ ცვლილებები რუსეთის ფედერაციის კანონმდებლობაში, რომელიც უკრძალავს არარეზიდენტ ან უცხოელ მოქალაქეებს ფლობდნენ ადგილობრივი მედია საშუალებების 20%-ზე მეტ. შეგახსენებთ, რომ მილიარდერმა აბრამოვიჩმა, რომელმაც ბორის ბერეზოვსკისგან 150 მილიონ დოლარად შეიძინა ჯერ კიდევ 2000 წლებში 59% რუსეთის მთავარი სატელევიზიო არხისა, ბოლოს 20%-ს ფლობდა და სულ ახლახან შარშან აბრამოვიჩმა კი მიიღო ისრაელის მოქალაქეობა, ნუ რაც მათზე უკვე ავტომატურად ავრცელებს კანონმდებლობით გათვალისწინებულ შეზღუდვებს და შესაბამისად ეს ყველაფერი ამოქმედდა და მან იპოვა მყიდველი, სავარაუდოდ სარფიანი, რამდენად საჯარო იქნება ფასი ამ ყველაფრის გაყიდვისა, ჩვენ უკვე დაუკავშირდით ჩვენს კოლეგებს რუსეთის ფედერაციაში, ვგულისხმობ Forbes-ის რუსულ ოფისს და ვთხოვეთ, რომ მაქსიმალურად შეესაზღვრონ ჩვენთვისაც მოიკვლიონ ინფორმაცია ნასყიდობის სავარაუდო ღირებულებასთან დაკავშირებით. მათ შორის თავის დროზე ამ წილს ბიზნესმენები ბორის ბერეზოვსკი და ბადრი პატარკაციშვილი ფლობდნენ. კარგი, გადავედით შემდეგ თემებზე. არსებული იმ ფრაგმენტული ინფორმაციით, რაც TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით საზოგადოებისთვის არის ცნობილი, ფულის გათეთრების ფაქტის მტკიცება გაჭირდება, განაცხადა საქალაქო სასამართლოში გამოკითხვიდან გამოსულმა გიორგი ქადაგიძემ. ფაოს გენერალური დირექტორის პოსტზე სოფლის მეურნეობის მინისტრი სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრი დავით კირვალიძე იქაჩება, ეს ცნობილია ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის. ვნახოთ, რამდენად გამოვა ეს ყველაფერი წარმატებები კირვალიძეს. 2020 წლის 1 იანვრიდან კი ქვეყანაში დიზელის საწვავის ხარისხი ევრო 5 სტანდარტებამდე აიწევს. პრინციპში ეს არის ამბავი, რაც მინდოდა რომ უკვე თქვენთვის მეთქვა, როგორც შესავალი და ჰედლაინი. ამასობაში კი უკვე წარმოგიდგენთ და ხაზი მინდა გაუსვა თავიდანვე, რომ ჩვენთან ერთად სტაბილურად დილით ანა ლაპიაშვილია. სტაბილურად დილამშვიდობის ანა. ტრენდულადაც, ხო. დილამშვიდობის გიორგი. მე მაქვს ესეთი კითხვა, რას ფიქრობ? ჩემ ამბავს მინდა გამოვახმაურო. მე კითხვას დამისვა ნასყიდობასთან დაკავშირებით, რომელიც რუსულ არხს უკავშირდება აბრამოვიჩი? ხო, ამ თემას უბრალოდ გამახსენდა ამბავი, რომელიც გუშინ დაიწერა ძალიან აქტიურად, რომ რუსეთში მიიღეს კანონი, რომლის თანახმადაც სოციალურ ქსელებში, ანუ ინტერნეტში მთავრობის გაკრიტიკება ეკრძალებდა. რა მნიშვნელობა აქვს ვინ იქნება შესაბამისად რომელიმე მედია საშუალების მფლობელი. რას ფიქრობ გუშინ გვიან ღამით გავრცელებულ ინფორმაციაზე? ინფორმაცია რა, ეს არის სინქრონი, რომელიც ჩაწერილი არის, მიმართვა, რომელიც ჩაწერილი არის ფრესკოს დამფუძნებლის ვასილ სოფრომაძის სათაო ოფისში, სადაც მან ეს იყო მესამე თუ უკვე მეოთხე გამოსვლა იმ ბიზნესმენებისა, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ გამოეხმაურონ, ოღონდ გამოეხმაურონ არა TBC ბანკის მიმდინარე თემას, არამედ მათზე ყველაზე იმოქმედა პოლიტიკოსების მოწოდებებმა. მე მინდა რომ ჩვენმა საეთერომ გაამზადოს მცირედი ამონადრიდი ფრესკოს დამფუძნებლის ვასილ სოფრომაძის გუშინდელი ტელემიმართვიდან. ამ მიმართვაში საუბრობს ის იმ თემაზე, რომელთან დაკავშირებითაც მან ბრიფინგი გამართა რამდენიმე თვის წინ, ეს იყო ჯერ კიდევ 2018 წლის მიწურულს, თუმცა ამ თემას არც ისე დიდი ტირაჟირება მოჰყოლია, არც თავად უაქტიურია, ცოტა მოგვიანებით და აღარც მედიას მიუქცევიან ყურადღება. ჩვენმა მაყურებელმა ეს ბრიფინგიც მოისმინა, მაშინ პასუხებიც ვეძიეთ. მოდი სანამ ხორციელ სოფრომაძეს ვიხილავთ ამ თუ BMG-ის სხვა სტუდიებში, მოვისმინოთ რაზე საუბრობს ფრესკოს დამფუძნებელი, რომელსაც საკმაოდ სერიოზული გამოცდილება და პორტფელი აქვს ზურგს უკან, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მის საზღვრებს გარეთაც ბიზნესის კეთებისა. რა აწუხებს ვასილ სოფრომაძეს? მე ვასილ სოფრომაძე არ ვარ გაჩერებული. მე ხმას ვიღებ, მე ვლაპარაკობ, მე ვიბრძვი და მერე რა რომ მე ერთი წელიწადია უკვე დაკიდებული ჰაერში ვყავარ ფინანსთა სამინისტროს საგადასახადო სტრუქტურებს, რომლებაც ყველა რეგლამენტის დარღვევით ვერ დადეს საგადასახადო დასკვნა, ვინაიდან აბსოლუტურად იციან, რომ არ შეეფერება სინამდვილეს. მათ არც იმან მუშველა, რომ ჩვენ მოვიწვიეთ დიდი ოთხეულიდან მსოფლიოში ცნობილი აუდიტორული კომპანიების დიდი ოთხეულიდან ერთ-ერთი და მან დადო დასკვნა, რომელმაც ქვა-ქვაზე არ დატოვა ყველა იმ შენიშვნებიდან, რომელიც საგადასახადო სტრუქტურებმა ჩვენ წაგვიყენეს. მერე რა რომ მე ამის შესახებ ღიად ვილაპარაკე. მერე რა რომ მე პროკურატურაში შევიტანე ჩემი საჩივარი. მერე რა რომ მე ფინანსთა მინისტრის წერილი მივწერე. მერე რა რომ მე ამაზე ღიად ვლაპარაკობ, რამე შეიცვალა? რამე მოხდა? რას გვეუბნებით თქვენ ჩვენ? მე თქვენ მოგვართათ პოლიტიკოსებს. აბსოლუტურად ჩვენი გადასახადებით, ჩვენი თანხებით დაფინანსებულები. დადიხართ ჩვენს ავტოგასამართ სადგურებში და ასხავთ ბენზინს. დადიხართ ჩვენს მარკეტებში და ყიდულობთ პროდუქციას. დადიხართ ჩვენს ბანკებში და ღებულობთ მომსახურებას. თქვენ ჩვენ გვეუბნებით ამას? თქვენ მიიყვანეთ ეს ქვეყანა აქამდე. თქვენ ბატონებო, თქვენ ყველა თქვენთაგანვა. გინდა ოპოზიციამ, გინდა არა ოპოზიცია. ერთმანეთში კიკლაობით, ერთმანეთში გაუგებრობებით. რა გინდა თქვენ? რა გინდათო? ამ შიერმა ხალხმა მე ჩემი ეხა ხალხის სახელით გავლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ იმას, რასაც მე ვგრძნობ, რომ ხალხს რომელსაც უჭირს ღერღილზე და სიმიდივს ქვილზე და 50 ლარზე მოგცათ ხმა. თქვენ არ იცით როგორი პოლიტიკოსები ხართ თქვენ და საიდან მოხვედით და როგორ მოხვდით პარლამენტში არ იცით? რა გინდა ჩვენგან? რა გავაკეთოთ? გეკითხებით რა გავაკეთოთ? გვეუბნებით საკუთარი თავი დავიცავითო? ველური დასავლეთია? ვინჩესტერი ავიღოთ ხელში? რა გინდათ რომ გავაკეთოთ? ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ თუ რამე არასწორად ხდება, არ უნდა იყოს სასჯელი. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ გამოიძიეთ, ჯერ გამოიძიეთ, დაუმტკიცეთ და დასაჯეთ. სად არის პრეზუმპცია, რომ ადამიანი თავიდან მართალია? თქვენ უნდა დაუმტკიცოთ. რა გავაკეთოთ ჩვენ? მე ვასილ სოფრომაძემ რა გავაკეთო გარდა იმისა, რასაც ვაკეთებ? არაფერი. გარდა იმისა, რომ ვიშრომოთ, ვაკეთოთ ჩვენი საქმე და არავინ შეგვიშალოს ხელი. და უმთავრესი. საუკეთესო კანონმდებლობის გარდა ალბათ იდეალური გამოსავალი იქნებოდა, რომ არ იყოს დისკრედიტირებული და ერთხელ და სამუდამოდ და დროში გაწერილად ჩატარდეს ნორმალური სასამართლო რეფორმა. ალბათ ეს არის მთავარი და ქვაკუთხედი და ამოსავალი. ანა, შენი ახალი ამბების დრო არის და მე გავაგრძელებ ფაქტობრივად იმ თემატიკას, რომელიც ვასილ სოფრომაძით გავხსენეთ და ამ შემთხვევაში გუშინდელი საქალაქო სასამართლოდან ამბებით ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი მედიასთან ღია საუბარში გუშინ საპარლამენტო კომისიის შექმნის იდეის მხარდამჭერად კიდევ ერთხელ დაფიქსირდა. გიორგი ქადაგიძე ამბობს, რომ მან საქალაქო სასამართლოში გამოკითხვის შემდეგ საუბრისას აღნიშნა, რომ არსებობს თიფისი საქმესთან დაკავშირებული არანაირი სენსიტიური ინფორმაცია, რაც შესაძლოა ბანკისთვის ზიანის მომტანი აღმოჩნდეს, რადგან მნიშვნელოვანი დეტალები საჯაროდ უკვე ნათქვამია და ამავე დროს მან გუშინვე თქვა, რომ იმ ინფორმაციით, რომელიც მედიისთვის და საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომია, საგამოძიებო უწყებას ფულის გათეთრების დამტკიცება გაუჭირდება. როგორც ყოფილი ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსი, შემიძლია ვთქვა, რომ თუ დამატებითი ძალიან სერიოზული მტკიცებულებები პროკურატურის მხრიდან არ იქნება წარმოდგენილი, ფულის გათეთრების ნიშნები ამ ტრანზაქციაში ძალიან რთულად დასანახია. გამოკითხვის დასრულების შემდეგ საქმის პროკურორმა განაცხადა, რომ მათ გიორგი ქადაგიძისგან დამატებითი ინფორმაცია, რომელიც გამოძიებას აინტერესებდა, არ მიუღიათ, რადგან ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს 2008 წლის მაშინდელი და კონკრეტულად საქმესთან დაკავშირებული აქტის შინაარსი არ ახსოვს. რაც შეეხება კითხვას დაინტერესდა თუ არა გამოძიება ქადაგიძისგან 17 მილიონი დოლარის ტრანზაქციის თემით, ამაზე პროკურორს ჟურნალისტებისათვის კონკრეტული პასუხი არ გაუწია. თავად გიორგი ქადაგიძე კი 11 წლის წინანდელი ამბის გახსენებასთან თემასთან დაკავშირებით საუბრისას ამბობს, რომ 2008 წლის იმ დროს პრობლემები მას ზედმიწევნით ახსოვს, თუმცა აღნიშნავს, რომ პოსტსაომარ მდგომარეობაში სხვა უფრო მნიშვნელოვანი თემები იყო და კონკრეტული აქტის გახსენება ნამდვილად უჭირს. ამავე დროს მისივე თქმით არ გამორიცხავს, რომ ზედამხედველი ორგანოს, უბრალოდ ის გამორიცხავს, რომ ზედამხედველი ორგანოს მაშინდელი თანამშრომლების მხრიდან სამუშაოს არაჯეროვანი შესრულება ყოფილიყო. გიორგი ქადაგიძე 2008 წელს იყო საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს თავმჯდომარე. აღნიშნულ პერიოდში ხსენებულ სამსახურს შემოწმებული აქვს TBC ბანკი და შესაბამისად ჩვენ გვაქვს გიორგი ქადაგიძესთან შეკითხვები შემოწმების პროცესთან დაკავშირებით. კონკრეტულად თუ რას შეკითხვები იქნება, ამას დეტალურად ამ ეტაპზე ვერ მოგახსენებ. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ფინანსური სექტორის გადარჩენა. ჩვენი მთავარი მიზანი იყო საომარი მდგომარეობის დროს პანიკის თავიდან აცილება, ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფა და მიანაბრეების ინტერესების დაცვა. მე ამაყი ვარ იმითი, რომ მე მომიწია ხელმძღვანელობა ამ პერიოდში ძალიან მაღალი პროფესიული გუნდის, რომელმაც შეძლო მიუხედავად ომისა, ფინანსური კრიზისისა, ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ემბარგოსა, შეენარჩუნებინა ფინანსური სტაბილურობა, შეენარჩუნებინა ფინანსური მდგრადობა იმდაგვარად, რომ არც ერთი თეთრი არ დაკარგულა მიანაბრეების თანხა, რაც არის მთავარი ამოცანა საზედამხედველო სამსახურში. TBC ბანკმა გუშინ განცხადება გაავრცელა და ბანკი ითხოვს და მოუწოდებს საზოგადოებას და დაინტერესებულ პირებს, რომ თავი შეიკავონ მტკიცებით ფორმაში განცხადებების გაკეთებისგან, დაიცვან ეთიკურობის და ობიექტურობის მაღალი სტანდარტი. ბანკი ემსახურება 2 მილიონზე მეტ ფიზიკურ პირს და 100,000-ზე მეტ იურიდიულ პირს. ბანკის მმართველობას ახორციელებს მაღალი კვალიფიკაციის მქონე აღმასრულებელი მენეჯმენტი. TBC ბანკის აქციები ივაჭრება ლონდონის საფონდო ბირჟაზე და შედის პრესტიჟული კომპანიების 250 ათეულში. საზოგადოებას სურს შევახსენოთ, რომ მიმდინარე ეტაპზე საქართველოს გენერალური პროკურატურის მიერ მიმდინარეობს გამოძიება სავარაუდო სამართალდარღვევის ფაქტზე. ამდენად საზოგადოების მხრიდან წინასწარი შეფასების მიცემა, ფაქტის დანაშაულად კვალიფიცირება, TBC ბანკის მოხსენიება ზიანს აყენებს და ლახავს ბანკის რეპუტაციას. სადაო ტრანზაქციასთან დაკავშირებით ბანკსა და ეროვნული ბანკის ერთობლივი მუშაობით კი საკითხი ამოწურულია, აღნიშნულია TBC ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მე ვიღაცების მოწოდებებზე არ გამოვდივარ, ამ კომუნისტურ მენტალიტეტს რომ ებრძვიან მოწოდებები იმასთან დაკავშირებით, რომ გამოდით აბა რა არის, ამბობს ბიზნესმენი თემურ ჭყონია BMG-სთან საუბარში, ის აღნიშნავს, რომ ის აღქმა, რომ ბიზნეს ეშინი არის არასწორი და მისთვის გაუგებარია საერთოდ საიდან მოვიდა ეს განცდა. ბიზნესმენებს სურთ თავიანთი აზრის დაფიქსირება, მაგრამ ამ ტიპის მესიჯები სურვილი დააკარგვინა პოლიტიკოსებმა, ამათ რომ ხმა ამოიღეს, კრამიტები დაამტვრიეს, სვამს კითხვას თემურ ჭყონია, რა უფლება აქვს, ვინ არიან, რას წარმოადგენენ და რა სამუშაო ადგილებს ქმნიან, რაში გამოიხატება ეს შიში ბიზნესის მხრიდან და საერთოდ რა შუაშია ეს შიში. ბიზნესი ფიქრობს, მსჯელობს და ელოდება, ამბობს თემურ ჭყონია და აღნიშნავს, რომ ზოგიერთის საუბარი ძველ პლიადასთან დაკავშირებით მას ეხება, რადგან მხოლოდ ის დარჩა, ორი უდიდესი ბრენდი შემოიყვანეს საქართველოში, მამ კახაძერაძე კი ჩემი 28 წლის მეგობარია და როგორ შეიძლება რომ არაობიექტური ვიყო, ამბობს ბიზნესმენი. ბათუმის სპორტმა 2018 წელს წვირდბრუნის 50%-იან ზრდასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. პორტის ინფორმაციით გასულ წელს ნავსადგურში 1,189 მილიონი ტონა მშრალი ტვირთები გადამუშავდა. ზრდის დინამიკა კი სასუქების, მეტალურგიული პროდუქციის და ნაყარი ტვირთების ზრდამ განაპირობა. გაზრდილია საკონტეინერო ტვირთები და ზრდა წლიურ ჭრილში 18%-იანია. ბათუმის პორტში ტვირთბრუნვის ზრდისათვის ახალი ტერმინალის მშენებლობაა დაგეგმილი მონტერნეტთან პარტნიორობით. ამ ტერმინალის საპროექტო სიმძლავრე კი 1.2 მილიონი ტონა იქნება. 2020 წლის 1 იანვრიდან ქვეყანაში დიზელის საწვავის სტანდარტი ევრო 5-ის შესაბამისი გახდება. გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის მინისტრმა გუშინ 2019 წელს საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით პარლამენტში ისაუბრა და განაცხადა, რომ განხორციელდება ჰაერის ხარისხის მართვის ევროპული სტანდარტების დანერგვა და სამრეწველო ობიექტებიდან ჰაერის დაბინძურების სანქციების გამკაცრება. ლევან დავითაშვილმა საკანონმდებლო ორგანოში პლენარულ სესიაზე საუბრისას აღნიშნა, რომ 2018 წელს მოსახლეობის მაღალი ინტერესიდან გამომდინარე ბენზინში ტყვის შემცველობის სახელმწიფო კონტროლი არის გააქტიურებული. შვეიცარიული კომპანიის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით კი 153 ავტოგასამართ სადგურზე 250-მდე საწვავის სინჯიდან არც ერთში ტყვის შემცველობა არ დაფიქსირებულა. 2019 წლის 1 იანვრიდან დიზელის ხარისხი კი ევრო 4-ის სტანდარტს შეესაბამება. 15 წლის იყო, როცა ფლექსის პროგრამით ამერიკაში წავიდა. 1 წლის მანძილზე ცხოვრობდა ამერიკულ ოჯახში და სწავლობდა ამერიკულ სკოლაში. შემდეგ დაბრუნდა სამშობლოში, თუმცა 2015 წელს გაიმარჯვა ფულბრაიტის პროგრამაში, ჩაირიცხა ვაშინგტონში მდებარე ჯორჯთაუნის უნივერსიტეტში სამაგისტრო პროგრამაზე ბიზნესის ადმინისტრირების განხრით და დღემდე ამერიკაშია. ამის შემდეგ იწყება უკვე ამერიკული ოცნება. როგორ მოხვდა ქართველი გოგონა თამუნა პაპავა ამაზონში და როგორია მისი გზა წარმატებისკენ, როდის აპირებს ხელახლა სამშობლოში დაბრუნებას? ამ კითხვებზე პასუხის მიღებას მარიამ ადამია შეეცადა, რომელმაც ინტერვიუ მასთან ჩაწერა. შეგიძლია ყველაფერი იქნა, თუ გაქვს საკმარისი მონდომება, ცხადია ნიჭიც რაღაც უნდა წაგეხმაროს. ამიტომ ჩემთვის ეს გზა იყო იმის მაჩვენებელი, რომ ვთქვათ, ვიღაც მილიარდერის შვილი, რომელიც ის იმავე ოთახში, იმ ოთახში ჩვენ თანაბრები ვართ, თანასწორები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ყოფილვარ მილიარდერების შვილი. მონდომება ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს. ჩემი კარიერა დავიწყე TBS-ი კონსალტინგში, საკონსულტაციო კომპანიაში, სადაც ეს იყო ჩემი პირველი სამსახური და 4 წელიწად ნახევარი გავატარე იქ. რაც იყო ძალიან კაი გამოცდილება, იმიტომ რომ საკონსულტაციო სფეროში რაღაც სულ სხვა ინდუსტრიაში მუშაობ. შემდეგ გადაწყვიტე, რომ გამეკეთებინა MBA, ანუ მაგისტრის ხარისხი ამეღო ბიზნეს ადმინისტრაციის მიმართულებით. მაშინ კარგად დაემთხვა ის ფაქტი, რომ Fulbright-ის პროგრამამ გამოაცხადა MBA მიმართულებად, საქართველოს ბანკმა დააფინანსა და ორი სტუდენტი წავედით ამერიკაში MBA-ზე. ბიზნესის მიმართულებით ვინც აკეთებს მაგისტრატურას, როგორც წესი, ყველა შუალედში პირველსა და მეორე კურსს შორის აკეთებენ ხოლმე რაღაც ტიპის სტაჟირებას და მერე ეს უკვე დიდწილად განსაზღვრავს შემდგომ რა პერსპექტივა გექნება, რომ დასაქმდე უკვე სრულ განაკვეთზე. ჯერ კიდევ სექტემბერი იყო, სრულად ახალდაწყებული მქონდა სწავლა, რომ მოვიდა Amazon-ი ჩვენთან კამპუსზე და გააკეთა პრეზენტაცია. და პირველ სიმართლე გითხრათ, რომ შევედი პრეზენტაციაზე, უფრო, უბრალოდ Amazon-ია დიდი კომპანია, მოვუსმინოთ რას გვეტყვიან. მაგრამ რამოდენიმე რაღაც მნიშვნელოვანი შეტყობინება გამოუშვეს, რამაც ჩემზე ესეთი გავლენა იქონია და შთაბეჭდილება მოახდინა. კერძოდ, Amazon-ი ხაზს უსვამდა ძალიან, რომ ისინი არ მოელიან წინასწარ ქონდეს განსაზღვრული რა გინდა აკეთო მომავალში, დაგეგმილი ამდენ წელიწადშია ეს და ასე შემდეგ. არამედ უნდათ რაღაც ჭკვიანი ხალხი, რომელიც თვითონ გაიკვლევს თავის გზას. ასე მოხდა ჩემ შემთხვევაშიც, პირველად სტაჟირების მანძილზე ვიყავი ლოჯისტიკის, Amazon Logistics-ის კომპანიაში, წარმოიდგინეთ, ვთქვათ, იქაური FedEx, თავისი Amazon-ის შიდა FedEx-ი რო წარმოიდგინოთ, ასეთ ტიპის განყოფილებაში Amazon-ის. თუმცა რო დავასრულე სტაჟირება, უკვე შემომთავაზეს სრულ განაკვეთზე დაბრუნება სწავლის დასრულების შემდეგ. კიდევ სხვა განყოფილებაში მოვხვდი ამ შემთხვევაში, ეს იყო customer service management, ანუ კლიენტებთან მომსახურების სფეროში მოღვაწეობა. მან დავყავი უკვე ამ სრულგანაკვეთიან სამსახურზე დაახლოებით წელიწადზე ცოტა მეტი. და შემდეგ ისევ Fulbright-ის პროგრამის და ვიზის მოთხოვნებიდან გამომდინარე უნდა დამეტოვებინა ამერიკა, რაც პრინციპში ესე ნელ-ნელა საქართველოსკენ ნაბიჯ-ნაბიჯ წამოსვლა ყოველთვის იყო ჩემი სურვილი მაინც და მხიბლავდა, რომ ნელ-ნელა ევროპისკენ წამომეღო, ასე ვთქვათ, გეზი. სექტემბერში გადმოვედი უკვე ლონდონის ოფისში, სრულიად სხვა გუნდში. ახლა უკვე მე მათი ნაწილი ვარ. კერძოდ გაყიდვების და მარკეტინგის ორგანიზაციაში ვარ მე. მე ვერ წარმომიდგენია, რომ საქართველოში არ დავბრუნდე. ეს ძალიან დიდი იმედი მაქვს, უბრალოდ აქ საქმე არის როდის და რა სახით, აი რას გავაკეთებ, ხო? ძალიან ჯერა, რომ საქართველოში დავბრუნდები და აქ რაღაც ჩემს სიტყვას უკვე აქ ვიტყვი. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის თქვენთვის წარმოდგენის დრო არის და რა თქმა უნდა გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით გაწვდით ამ ინფორმაციას. საქართველოში კი ამინდი დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. ზოგიერთ რაიონში იქნება წვიმა, მაღალ მთაში დღესაც მოთოვს, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დილის საათებში იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, ბათუმშიც დილით იწვიმებს და 12 გრადუსს ელოდებიან, ქობულეთში 11 გრადუსიან ავარაუდები და ქუთაისში მაქსიმუმ 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ზუგდიდში დღის განმავლობაში იქნება მაქსიმუმ 14 გრადუსი ტემპერატურა, ანაკლიაში 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ოზურგეთში 14 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 6 გრადუსიან ავარაუდები და აქ უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. გორში 12 გრადუსი იქნება, ცხინვალში 11, მარნეულში 14, რუსთავში 16 და ახალციხეში 12 გრადუსი. ბორჯომში დილის საათებში მოთოვს კიდეც და აქ იქნება 13 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ბაკურიანშიც დილით თოვლს ელოდებიან ისე როგორც ახალქალაქში და 8 და 5 გრადუსი იქნება შესაბამისად მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებლები. სტეფანწმინდაში 3 გრადუსია მხოლოდ მოსალოდნელი, თელავში 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი და რაც შეეხება თბილისს, სადაც როგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. ამის მიუხედავად უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, მაქსიმალური ტემპერატურა კი იქნება 15 გრადუსი. აი ესეთი 8 მარტი გველოდება დღეს დედაქალაქში და მთელი საქართველოს მასშტაბით. სარუმარტო საქმიანი დილის ეთერს კი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ პირველი სტუმრით ვიწყებთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გუშინ დამსაქმებელთა ასოციაციის წევრებს შეხვდა და რამდენიმე თემაზე ინფორმაციის გაცვლაც შედგა. გიორგი ქობულიამ თავის მხრივ ბიზნესმენებს დაგეგმილი აქტივობების და პრიორიტეტების შესახებ მიეწოდა ინფორმაცია და მეორეს მხრივ ასოციაციის 80-ამდე წევრს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ პირადად დაესვათ კითხვები ეკონომიკის მინისტრისათვის და მისი მოადგილეებისათვის. გუშინ გამართული შეხვედრიდან მთავარ გზავნილებს ბიზნესისთვის დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი იმედი მაქვს უხვად გაგვიზიარებს, თუმცა ვიდრე უშუალოდ შეხვედრის შინაარსზე გადავალთ ბატონ უგუჯა მელაძესთან, რომელიც უკვე სტუდიაშია. სწორედ იმ თემით მინდა დავიწყო საუბარი, რომელზეც გიორგი ქობულიამ შეხვედრაზე შესვლამდე ბევრი კომენტარი გააკეთა საქმე ანაკლიის პროექტის განვითარებას და მისი შესაძლო შეფერხების რისკებს ეხება. მას ასე საქართველოს დასაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი ელგუჯა მელაძე საქმიანი დილის სტუმარია. დილამშვიდობის. მოგესალმებით. ძალიან დროული და საინტერესო იყო გუშინდელი შეხვედრა. ეს არ ეხებოდა ყველაზე ხმაურიან პროექტს, ცხადია. ჩვენ ვნახეთ გამოხმაურებები, მათ შორის სოციალურ ქსელში დამსაქმებელთა ასოციაციის წევრები, ვინც ესწრებოდნენ და ბევრმა თავისი სათავისო ვთქვათ საკითხებზე ეს საუბარი შედგა საგნობრივი. თუმცა ამ მთავარ თემასთან დაკავშირებით ბატონო ელგუჯა, იყო თუ არა სამუშაო ვითარებაში რაიმე საუბარი, დაისვა კითხვები თქვენგან, ასოციაციის სხვა წევრებისგან და რა პასუხი გქონდა, რაიმე განსხვავებული პასუხი ხო არ ქონდა ეკონომიკის მინისტრს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობ მოწვევისათვის, იმიტომ რომ ეს შეხვედრა არ იყო კონკრეტულად დაგეგმილი რაღაც გარკვეული მიზნისათვის, ეს არის ჩვეულებრივი მუშა რეჟიმი, რასაც ზოგადად ასოციაცია აკეთებს და ჩვენ დიდი კომუნიკაცია გვაქვს თქვენ სტუდიასთან და თქვენ გადაცემასთან კონკრეტულად ამდენად ხშირად შუქდება ხოლმე ეს ინფორმაციები. ეს შეხვედრა უნდა გამართულიყო ცოტა ადრე, მაგრამ ობიექტური მიზეზების გამო გადაიდო, ვინაიდან მაინც დღესასწაულები იყო და ჩვენ გვინდოდა უფრო მეტი აქტიური საკითხი გამოგვეტანა ამ შეხვედრაზე. მოლოდინმაც თავისი ასე ვთქვათ გაამართლა, იმიტომ რომ შეხვედრა გაგრძელდა იმაზე მეტად, ვიდრე დაგეგმილი იყო, საკითხები იყო მრავლად და რასაკვირველია ის საკითხიც, რაც დღეს შეეხება ანაკლიის პროექტს, გინეული საკითხია, ამის უმისოთ არ ჩაუვლია შეხვედრას. შეხვედრა ცხადია, ნუ სამობოლოო ჯამში იყო ძალიან ღია, ესე ვთქვათ, დიალოგისთვის და ერთ-ერთი შეკითხვა მინისტრის მიმართ იყო ასევე ერთ-ერთი მეწარმისგან, თუ რა ხდება ანაკლის პორტთან დაკავშირებით, აბსოლუტურად იდენტური პასუხი გასცა ბატონმა გიორგიმ და ეს ერთიანი აზრი იყო, რომ ძალიან ცუდია, რომ ესეთი ცუდი ფაქტია ეს, რომ ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი ქვეყნისთვის თუ ექნება მას რისკები, აი ის იმ შემთხვევაში თუ ექნება მას რისკი, ამდენად ყველაფერი მაინც დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად კერძო ინვესტიციები იქნება ჩადებული ამ პროექტში და რამდენად ასე ვთქვათ, ვადებში გახორციელდება ეს პროექტი, ვინაიდან თვითონ ბატონმა მინისტრმა ბრძანა, რომ ზოგადად სატრანსპორტო ასე ვთქვათ კონცეფცია განვითარების ქვეყნის არის ძალიან მნიშვნელოვნად დამოკიდებული ერთ-ერთი დიდი კომპონენტი არის რა თქმა უნდა ეს სპორტი და აღინიშნა ასევე ის რომ ზოგადად საექსპორტო პროდუქციაზე თუნდაც საექსპორტო ქართულ საექსპორტო პროდუქციაზე უმნიშვნელოვანესი წილი ასე ვთქვათ ტრანსპორტირებისა არის მის თვითღირებულება, როდესაც უკვე იგი წარმოდგენილია საერთაშორისო ბაზარზე. ამდენად აი ესეთი ასე ვთქვათ სერიოზული დიდი პროექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმის თქმა რომ რაღაც გარკვეული შეფასებების გაკეთება ამ ეტაპზე რასაკვირველია ჩვენ აღინიშნა გუშინ მას მეტით რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებთ ვერაფერს გარკვეულ ასე ვთქვათ შეფასებებს, ჩვენ უნდა დაველოდოთ ალბათ იმ პროცესებს, მაგრამ ყველამ ერთად ცხადია რომ ესეც იყო აღნიშნული, უნდა ვეცადოთ, რომ ეს პროექტი იყოს წარმატებით განხორციელებული. კი ბატონო. იყო ბევრი საკითხი, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ არ იყო კონკრეტული მიზნისთვის, თუმცა მინისტრმა თქვა, რომ არის სამუშაო თემები, მათ შორის ერთი ფანჯრის პრინციპი და ასე შემდეგ. სხვა პრობლემებზეც იქ შედგებოდა საუბარი. რას გულისხმობს ის ერთი ფანჯრის პრინციპით მომსახურება ბიზნესისთვის, რომელზეც ეკონომიკის მინისტრმა მოგვიანებით მედიასთან მოკლე კომენტარი გააკეთა. თქვენ რა პრობლემებზე გაუზიარეთ ინფორმაცია ეკონომიკის მინისტრს და კონკრეტულად რა პრობლემის გადაწყვეტა შეიძლება ემსახურებოდეს ის შემოთავაზება და ის სიახლე, რომელიც გიორგი ქობულიასგან იყო დაანონსებული? მე მინდა გითხრათ, რომ ცოტა უფრო კიდე წარმატებული იყო ალბათ ეს შეხვედრა იმ თვალსაზრისით, რომ ჩართულობა აი 80-მდე კომპანია ესწრებოდა და აი აბსოლუტურად მე ვიტყოდი, რომ ყველა იყო აბსოლუტურად აი ამ დიალოგში ჩართული, ძალიან აქტიური დიალოგი შედგა და რაზეა საუბარი, როდესაც ჩვენთან როგორც ბიზნეს გაერთიანებაში და ეს ჩვენი ფუნქციაა, როდესაც მოდიან კომპანიები თავიანთი გარკვეული პრობლემებით, ხო, გარკვეული საკითხებით, გარკვეული ინოვაციებით, მოდით მარტო პრობლემებზე არ არის აქ საუბარი, გარკვეული წინადადებებით, ჩვენი მოვალეობა რომ ჩვენ ეს მივაწოდოთ ისე, როგორც აღიქმება სწორად და შესაბამისად განხორციელდეს მასზე შესაბამისი ქმედებები. ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ ეს იყოს ქვეყნისთვის ასიკეთო და ბიზნეს გაერთიანების ინსტიტუტი, მე ეს მინდა ხაზი გავუსვამ, რომ ხშირად საზოგადოების ზოგიერთ ნაწილს ავიწყდება, რომ ბიზნეს გაერთიანების ინსტიტუტი ეს არ არის პოლიტიკური ორგანო, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნეს გაერთიანება, რომელიც უნდა თანამშრომლობდეს ყველა დაინტერესებულ მხარესთან და რასაკვირველია უნდა თანამშრომლობდეს მთავრობასთან და მიაწოდოს მას ის რაც საჭიროა, ამავე დროს ერთობლივად ვიმუშაოთ. კონკრეტულად გუშინდელ შეხვედრაზე, რომელზეც რეაგირებას ელოდებთ. ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით და ყველა ვიცით, რომ ვართ პროცესში, როდესაც ჰარმონიზაცია მიმდინარეობს ევროპულ მოთხოვნებთან და რეგლამენტებთან და სტანდარტებთან. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ წინა შეხვედრა მთავრობის წარმომადგენლებთან, სოფლის მეურნეობის მინისტრთან ბატონ ლემანთან იყო ძალიან დატვირთული და ძალიან მნიშვნელოვანი. იქ იყო ძალიან აქტუალური თემები, როგორიც არის შესაფუთი, ასე ვთქვათ, მასალების თემა, როგორიც იყო ეტიკეტირების თემა, როგორც დღესაც აქტუალურია ეს საკითხები. ჩვენ შევთანხმდით იქ მთავრობას სამინისტროსთან ერთად გარკვეულ, ასე ვთქვათ, სამუშაო რეჟიმზე და ვახორციელებთ ამას უკვე და ეს უკვე აისახა კიდევაც კომპანიების, ასე ვთქვათ, ქმედებებში და დღესაც აი გუშინაც იყო საკითხი, რომელიც ეხებოდა კონკრეტულად იმ რეგულაციებს, რომელიც შემოვიდა მაგალითად კონკრეტულად სამშენებლო მასალების შემოწმებას, რომელიც იმპორტის სახით შემოდის ქვეყანაში. ცხადია, ერთ მნიშვნელოვნად ყველა აღნიშნავს, რომ იგი უნდა შემოწმდეს, მაგრამ სამწუხაროდ რაღაც გარკვეულმა ტექნიკურმა ჩანაწერებმა, რომელიც ევროპული, ასე ვთქვათ, ფორმულა იყო გადმოტანილი, ცხადია, მაგრამ ის სრულად არ იყო ადაპტირებული, ასე ვთქვათ, ქართულ რეალობასთან და ამან გამოიწვია გარკვეული მეწარმეების შეფერხება, ეს შეფერხება კი რასაკვირველია გამოწვეული არის კიდე რაღაც გარკვეული ობიექტების არ დასრულებასთან, რაც აისახება ქვეყნის ეკონომიკაში. ასე რომ, აი ამ ნაწილებს ეს დროულად გადასაწყვეტია და ერთმნიშვნელოვნად იქვე გაირკვა ყველაფერი და დაიწყო უკვე აი ამ გამოსწორების პროცესი და ეს არ არის სისტემა. სხვათა შორის ბატონმა გიორგიმ ბრძანა, რომ ჩვენ აქ იმიტომ ვართ, რომ აი ეს ყველა ყველაფერი მოვისმინოთ და რაც გასაკეთებელია, თუ ჩვენ ქვეყანას ჭირდება და ეკონომიკას ჭირდება, მოდით ერთად გამოვასწოროთ ეს, რატომაც არა. თუმცა ერთ-ერთი ბიზნესმენის მინაწერი, რაც ვნახე სოცქსელში, არის ის, რომ რაღაც ერთ საკითხთან დაკავშირებით მინისტრი ქობულია წინ წავიდა და სახელმწიფო შესყიდვების თემა, რომელიც მწვავედ დაისვა ამ სამუშაო შეხვედრისას, ბატონო გუჯა, მან თქვა, არ ვიცი რამდენად სწორად იყო გადმოცემული თქვენი ერთ-ერთი წევრის მხრიდან, რომ მინისტრმა ინტერესი კი არ გამოთქვამო, დაადასტურა, რომ ქართველი მეწარმეები უნდა იყვნენო უპირატეს მდგომარეობაშიო. მისი პასუხი იყო, რომ ის აპირებს ამ საკითხს უფრო მეტად ჩაუღრმავდეს, თუ პრინციპში სტატუს კვო დადგა უკვე. არა, მუშაობს უკვე სამინისტრო, როგორც მინისტრმა განაცხადა ამ საკითხზე. რასაკვირველია, სახელმწიფო შესყიდვების თემა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. იქ იყო საკმაოდ ისეთი ის კომპანიები წარმოდგენილი, რომლებიც აქტიურად არიან აი ამ პროცესებში ჩართულები და სტატისტიკაც იყო ძალიან სერიოზული მოყვანილი. ძალიან სერიოზული სტატისტიკა და ამ სტატისტიკის მიხედვით კიდევ ერთხელ ირკვევა, რომ ეს ბაზარი არ არის ქართული კომპანიებისთვის, ასე ვთქვათ, კარგად ათვისებული. სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კომპონენტები არის, რომელიც არის გასათვალისწინებელი და ამაზე არავინ ცხადი არ დაობს, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად სახელმწიფო პოლიტიკა უნდა არსებობდეს ჩამოყალიბებული ამ თვალსაზრისით და მინისტრმა ბრძანა, რომ ჩვენ აი ამ პოლიტიკაზე ახლა მუშაობთ და ჩართულობა, ასე ვთქვათ, დამსწრე საზოგადოების არის მნიშვნელოვანი და თავის მოადგილეს, რომელიც მუშაობს ამ საკითხზე, დაავალა, რომ აი ეს ჩართულობა ყოფილიყო ზუსტად აი ეს ანალოგიური. ამასთანავე ჩვენ აუცილებლად უნდა ხავსვათ ხაზი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რაც მე ძალიან მომეწონა, აი ეს სიახლე არ არის, მაგრამ ძალიან გააქტიურდა ეს თემა. კომპანიები იყვნენ წარმოდგენილი, რომლებიც უკვე სერიოზულ ექსპორტს ეწევიან სხვადასხვა ქვეყნებში და ამავე დროს ისინი მონაწილეობენ სხვა ქვეყნების სახელმწიფო შესყიდვებში. თუმცა, როგორც გაირკვა, იქ მე პირადად არ მქონია ჩემ ბიზნესთან მიმართებაში ამ საკითხზე და როგორც გაირკვა პროფესიონალებისგან, იქ გარკვეული ბარიერები თურმე არსებობს ქართული კომპანიების მონაწილეობისა სახელმწიფო შესყიდვებში, თორე არასახელმწიფოში არავითარი პრობლემა არ არის და აღმოჩნდა, რომ ამაზეც მიდის მუშაობა, უბრალოდ ეს გეგმის მიხედვით, რაც DCFTA-ც არის გათვალისწინებული, მაგრამ მას თავისი, ასე ვთქვათ, უარყოფითი ჩვენებაც გააჩნია, ეხლა დეტალებში ვერ წავიდეთ, ამდენად ამაზე შევთანხმდით, რომ თუ ჩვენ მაშინ ვიმუშავებთ ამ საკითხზე ერთობლივად, რომ აი ეს უარყოფითი ჩვენებები ავიცილოთ თავიდან, ეს იქნება, რა თქმა უნდა, ძალიან სასარგებლო ყველასთვის. როგორი ფორმატი აქვს დამსაქმებელთა ასოციაციას, გულისხმობ, აი შემდეგი შეხვედრა ეკონომიკის მინისტრთან, აი შედეგები აქედან გამომდინარე, აი ეს როგორ იქნება მიყოლა იმ საკითხებისა, რომელზეც გუშინ რამდენიმე ათეული ბიზნესმენი საუბრობდა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დამსაქმებელთა ასოციაცია ეს არის ის ბიზნეს გაერთიანება, რომელიც ყველა იმ საკითხს ძალიან სწორად აღნიშნეთ, მიადევნებს, ასე ვთქვათ, მონიტორინგს და ასე ვთქვათ, ვცდილობთ მივიყვანოთ ბოლომდე. ის რაც მოხდა მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტროს შემთხვევაში, წინა შემთხვევაში ერთი თვის წინ, იქ იჯგუფები მუშაობენ და ჩვენ მივდივართ, გარკვეული შედეგები მივიღეთ უკვე და ამავე დროს, აი გუშინდელი, ასე ვთქვათ, შეხვედრის მერე გაგრძელდა ის შეხვედრა, მინდა გითხრათ, ჩვენ ბიზნესმენების მხრიდან, ჩვენ დავრჩით და გავაგრძელეთ მუშაობა სწორედ იმ საკითხებზე, თუ როგორ უნდა ვემუშაოთ ეკონომიკის სამინისტროთ, მოდი ესე ვთქვათ, აი ამ საკითხების ბოლომდე მიყოლისთვის. დარჩი იქ ასევე მინისტრის მოადგილე, ბატონი გენადიც, არველადეც და ჩვენ აი საუბარი კი არა, უკვე ქმედებები დავიწყეთ. ეს ქმედებები უკვე მომავალი კვირიდან პრაქტიკულად გახორციელდება და რასაკვირველია, ყველა საკითხთან მიმართებაში, რომ არც ერთი საკითხი, რომელიც იქ დაისვა, არ დარჩეს უყურადღებოდ და არ ქონდეს გზნობა ჩვენ რომელიმე წევრ კომპანიას, რომ ის ტყუილა არ მოსულა იქა, ყველა მოვიდა თავისი ინიციატივით, ყველა მოვიდა იმ საქმისთვის, რომ საქმე გაკეთდეს და არა დაუშვათ იმისთვის, რომ უბრალოდ რაღაც კრიტიკა გამოიჩინოს. შემდეგ შეხვედრას ვისთან გეგმავთ, ბატონო გუჯა, უახლოეს მომავალში ასოციაციის წევრებისთვის? ჩვენ შემდეგი შეხვედრა ჩვენ ვფიქრობთ რეგიონული განვითარების მინისტრთან, ქალბატონ მაიასთან, ისიც საინტერესო იქნება, იმიტომ რომ სწორედ ქართული კომპანიების მონაწილეობა ამ ადგილობრივ პროექტებში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ასე ვთქვათ, მოთხოვნა არის ჩვენი წევრები და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა იმ მოთხოვნას ვახორციელებთ, რაც წევრებისგან მოდის. ეს არის ჩვენი ძირითადი ამოსავალი, ასე ვთქვათ, წერტილი. მას ხშირად ნახავთ BMG-ს ეთერებში, ამის მიზეზი ის ქსელია, რომელიც დამსაქმებელთა ასოციაციამ მრავალი წლის წინ შექმნა, საკმაოდ საინტერესო წევრებით, სავსე და იმ შინაარსით, რომელიც ამ სამუშაო შეხვედრებისას იმართება, ასე რომ ბატონი ელგუჯა მელაძეს ხოლო დროებით ვემშვიდობებით, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი აუცილებლად იქნება უახლოეს მომავალში კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმარი. და ვიდრე ჩვენ შემდეგ სტუმრებს და შემდეგ თემებზე გადავინაცვლებდეთ, ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვიერთდეს ერთ ძალიან საინტერესო თემით. 2017 წელს მსოფლიო საერთაშორისო ვაჭრობამ 17 ტრილიონ 600 მილიარდი დოლარი შეადგინა. Forbes Georgia მარტის ნომერში 2017 წლის ყველაზე მსხვილი საექსპორტო პროდუქციის ჩამონათვალი შემოგვთავაზა, რომლის ექსპორტითაც ქვეყნები ათობით და ასობით მილიარდ ამერიკულ დოლარს იღებენ. უფრო მეტ დეტალს ყველაზე მომგებიანი საექსპორტო პროდუქციის შესახებ ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება. ანუკა, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, ანა, გიორგი. როგორც Forbes Georgia წერს, ტელეფონებისა და მისი ნაწილების ბაზარი ერთ-ერთი უმსხვილესია მსოფლიოში. მხოლოდ ექსპორტზე 562 მილიარდი ამერიკული დოლარი მოდის. ალბათ არც არავის გაუკვირდება, რომ ყველაზე მსხვილი მწარმოებელი და ექსპორტიორი ამ მიმართულებით ჩინეთია. ამას ძირითადად ისეთი ბრენდები განაპირობებენ, როგორებიცაა Lenovo, Huawei და Xiaomi. ექსპორტში მეორე ადგილს ვიეტნამი 32 მილიარდი ამერიკული დოლარით იკავებს, ხოლო მესამე ადგილზე ამ შემთხვევაში ჰონგ-კონგია. იმპორტით კი ყველაზე მეტი ღირებულების ტელეფონებს ამერიკის შეერთებული შტატები ყიდულობს. 2017 წელს ქვეყანამ 56 მილიარდი დოლარის ტელეფონი და მისი ნაწილები შეისყიდა. მათ შორის 45 მილიარდი დოლარის პროდუქტი იყო ჩინეთიდან შესყიდული. მეოთხე ადგილს საერთო რეიტინგში მიკროჩიპები და მოწყობილობები იკავებენ. ექსპორტის მოცულობამ 2017 წელს 623 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ანუკა, რომელი ქვეყნის ბაზრები აღმოჩნდნენ ჯამში მიკროჩიპებისა და მსგავსი მოწყობილობების წარმოების მიმართულებით ლიდერები ამ რეიტინგის მიხედვით? ანა, აღნიშნული ბაზრის ლიდერი ჰონგ-კონგია 113 მილიარდი ამერიკული დოლარით, რომელსაც 92 მილიარდით ტაივანი მოსდევს, ხოლო სამხრეთ კორეა 86 მილიარდი ამერიკული დოლარით. ასევე მაღალია ჩინეთის, სინგაპურის, მალაიზიის, ვიეტნამისა და სხვა აღმოსავლეთ აზიის ქვეყნების წილიც. აღმოსავლეთ აზიაზე მიკროჩიპებისა და მოწყობილობების ექსპორტის 86% მოდის, ევროპაზე კი მხოლოდ 7%. მსოფლიოს მესამე ყველაზე მსხვილი საექსპორტო პროდუქცია საავტომობილო საწვავია. კერძოდ ბენზინი, დიზელი, გაზი. მათი წილი 658 მილიარდი ამერიკული დოლარია. ექსპორტიორთა შორის პირველ ადგილზეა ამერიკის შეერთებული შტატები 78 მილიარდი ამერიკული დოლარით, მეორე ადგილზეა რუსეთი 58 მილიარდი ამერიკული დოლარით, მესამე ადგილზე კი სინგაპური. საერთო რეიტინგში მეორე ადგილზე მსხვილ საექსპორტო პროდუქტად მსუბუქი ავტომობილებიც დასახელდა. როგორც გამოცემა წერს, ყველაზე მსხვილი ექსპორტიორი ამ მიმართულებით გერმანიაა. ანუკა, ალბათ არც არავის უნდა გაუკვირდეს, რომ ამ მიმართულებით გერმანია ლიდერობს, ქვეყანაში დიახ მანქანათმშენებლობის დარგი იმდენად განვითარებულია, რომ მსოფლიო ბაზრის წილიც ძალიან მაღალი აქვს. თუ გაქვს ინფორმაცია, დღეს ბაზრის რა წილი უკავია ამ ქვეყანას? გიორგი, გერმანიას საექსპორტო ბაზრის 21% აქვს ათვისებული. მას იაპონია მოსდევს 93 მილიარდი ამერიკული დოლარით, ხოლო ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები მხოლოდ მესამე ადგილს დასჭირდა. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები 54 მილიარდი დოლარის ავტომობილების ექსპორტს ახორციელებს, ამავე დროს მსოფლიოს ყველაზე მსხვილი იმპორტიორიცაა. 2017 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში 180 მილიარდი დოლარის ღირებულების ავტომობილების იმპორტი განხორციელდა. ხოლო რაც შეეხება პირველ ადგილს. 2017 წლის მონაცემებით მსოფლიოს ნომერ პირველ საექსპორტო პროდუქტად ნედლი ნავთობი მიიჩნევა. შესაბამისად, ამ პროდუქტის ექსპორტით ქვეყნები ყველაზე მეტი ფულის გამომუშავებას ახერხებენ. 2017 წელს ამ პროდუქტის ექსპორტმა 854 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ყველაზე მსხვილ ექსპორტიორად 134 მილიარდი ამერიკული დოლარით საუდის არაბეთი გვევლინება, რომელსაც ექსპორტის 16%-იანი წილი უჭირავს. რაც შეეხება ყველაზე მსხვილ იმპორტიორს, ამ შემთხვევაში პირველი ადგილი ჩინეთს ერგო. რეიტინგმა მთლიანობაში 10 ყველაზე შემოსავლიანი საექსპორტო პროდუქტი გააერთიანა. რეიტინგში ბოლო ადგილებს ინაწილებენ ისეთი პროდუქტები, როგორებიცაა თხევადი გაზი, ოქრო, მედიკამენტები, კომპიუტერები და ავტომობილების ნაწილები. მადლობა ანუკას წყობრივ გამართული ჩართვისთვის. მოდი ახლა გავიდეთ რეკლამაზე და ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკვე ახალი ამბებით ბიზნესზე და ეკონომიკაზე ანა ვაპიაშვილთან ერთად. შვილები საზღვარგარეთ გავაგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად საჭირო აღარ იქნება. ეს თქვა პრემიერ-მინისტრმა გუშინ და წარადგინა განათლებასთან დაკავშირებული ცვლილებები, რომელიც ხელისუფლებამ შეიმუშავა. ფინანსთა მინისტრმა მედიასთან აღნიშნა, რომ სესხების ჩამოწერის პროგრამაზე ვერც ერთი საფინანსო ინსტიტუტი ვერ იტყვის, რომ აქ ზეწოლას ჰქონდა ადგილი. ქუთაისის მერიის ზედამხედველობის სამსახურის უფროსმა კი თანამდებობა დატოვა. რა ხდება ქუთაისის მერიაში? რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში მოგახსენებთ. ახლა კი ვიწყებთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის განცხადებით, საქართველოში იქნება ყველაზე ხარისხიანი უმაღლესი სასწავლებლები და აღარ გახდება საჭირო, რომ შვილები საზღვარგარეთ გავაგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად. როგორც პრემიერმა ეროვნულ ბიბლიოთეკაში ახალი ინიციატივის განათლება გზა თავისუფლებისაკენ წარდგენისას განაცხადა, საქართველოში გაიხსნება ისეთი პროფესიული სასწავლებლები, სადაც ახალგაზრდები ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს და ხელობებს დაეუფლებიან, მიიღებენ ევროპულ სერტიფიკატებს და დასაქმდებიან მსოფლიოს ნებისმიერ წამყვან ქვეყანაში. არის ის, რაც არ გვაქვს, რომ ჩვენთან იქნება ყველაზე ხარისხიანი უმაღლესი სასწავლებლები. საქართველოს უნივერსიტეტები მოხვდებიან საერთაშორისო ტოპ რეიტინგებში და აღარ იქნება საჭირო, რომ ჩვენი შვილები და მომავალი თაობა საზღვარგარეთ გავგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად. შესაბამისად, ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი უმაღლესი განათლება იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი და არა პრივილეგია. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ განათლების სფეროში მიმართული დაფინანსება ყოველწლიურად გაიზრდება და მაქსიმუმს ის 2022 წელს მიაღწევს. მისივე თქმით, ყველა ის ცვლილება, რომელიც ხელისუფლების გეგმით არის გაწერილი, ნიშნავს იმას, რომ ფინეთთან, ნორვეგიასთან, დანიასთან და სინგაპურთან ერთად საქართველო გახდება მსოფლიოს წამყვანი ქვეყანა, რომლის უმთავრესი პრიორიტეტი განათლება და ადამიანური კაპიტალის განვითარებაა. სახელმწიფოს მხრიდან ბიუჯეტის მეოთხედის ინვესტირება განათლებაში გამოიწვევს კერძო სექტორის მხრიდანაც ინვესტიციების წახალისებას, რაც ნიშნავს იმას, რომ სწორედ განათლების სექტორი გახდება ჩვენს ეკონომიკაში დომინანტი სექტორი და ის მიაღწევს 10-11%-იან წილს. ეს ნიშნავს იმას, რომ ფინეთთან, ნორვეგიასთან, დანიასთან, სინგაპურთან და სხვა წამყვან სახელმწიფოებთან ერთად საქართველო გახდება ქვეყანა, რომლის მთავარი პრიორიტეტი არის განათლება და ადამიანური კაპიტალის განვითარება. განათლება რომ მნიშვნელოვანია, სახალი აღმოჩენა არავისთვის იქნება და ამაში ფაქტია ფინანსთა მინისტრიც გვეთანხმება. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ არ არსებობს დღეს უფრო მთავარი თემა, ვიდრე განათლების რეფორმასთან დაკავშირებული ინიციატივა. მისივე თქმით, ხელისუფლებამ ძალიან გაბედული ნაბიჯი გადადგა, რომელიც მომავალში ქვეყნის კეთილდღეობას და სიღარიბის დაძლევას ხელს შეუწყობს. მაჭავარიანის თქმით, ამ მონაცემების უკან მრავალმხრივი რეფორმა დგას, ახალი სკოლების მშენებლობა და არსებულების რეაბილიტაცია, მათი აღჭურვა უახლესი ტექნიკით. როგორც ფინანსთა მინისტრი აღნიშნავს, განათლების დონის ზრდა ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მნიშვნელოვანი წინაპირობა უნდა გახდეს. მართლაც გონია, რომ დღეს არ არსებობს უფრო მთავარი თემა, ვიდრე აი ეს განათლების რეფორმასთან დაკავშირებული ინიციატივა. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან გაბედული ნაბიჯი, როგორც წესი, ჩვენი ზომის და ჩვენი შემოსავლების მქონე ქვეყანა ერიდება ხოლმე ვალდებულება აიღოს ამა თუ იმ სფეროში და ეს საკანონმდებლო დონეზე, ესე ვთქვათ, გაწევოს და აიღოს ეს ვალდებულება, თუმცა მე მჯერა, რომ ეს ძალიან გაბედული ნაბიჯია და მომავალში რასაკვირველია ჩვენი ქვეყანაში სიღარიბის დაძლევას, კეთილდღეობას შეუწყობს ხელს. ფინანსთა მინისტრთან, რა თქმა უნდა, ბევრი კითხვა მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გარშემო გავითარებულ პროცესებთან დაკავშირებითაც, მათ შორის პარლამენტში ხაზარაძის განცხადებაზე საპასუხოდ, რომელიც სესხების განვლებას ეხებოდა, ივანე მაჭავარიანმა აღნიშნა, რომ სესხების ჩამოწერის პროგრამაზე ვერც ერთი საფინანსო ინსტიტუტი ვერ იტყვის, რომ აქ იყოს ზეწოლა. მინისტრი აღნიშნავს, რომ ეს იყო სრულად გამჭვირვალე პროცესი. როდესაც ამ ვალების ჩამოწერის იდეა გაჩნდა, ჩვენ ფინანსთა სამინისტრომ თითქმის ყველა საფინანსო ორგანიზაციას მივმართეთ და ვთხოვეთ მოეწოდებინათ ინფორმაცია, თუ რა თანხაში იყვნენ მზად ჩამოეწერათ საკუთარი ვალები. მოდერატორები ვიყავით ამ პროცესში, სხვადასხვა პირობები წამოაყენეს, ამის შემდეგ პროცესში ჩაერთო ქართუ, განმარტავს ივანე მაჭავარიანი და ჩვენი მაყურებლისთვის ცნობილია, რომ ქართუ გახდა საბოლოო ჯამში ამ პროცესში მთავარი მოქმედი პერსონა. კიდევ ერთი პასუხი, რომელიც ივანე მაჭავარიანის მიმართ დასმულ კითხვებზე მოვისმინეთ, ასე ჟღერდა: ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს ამ ქვეყანას იმის ფუფუნება, რომ ჩავანთხიოთ ასობით მილიონი და შემდეგ წლები ვუცადოთ კერძო ინვესტორს, ეს ხომ დაკარგული ფული გამოვა. მაჭავარიანმა ამასთან დაკავშირებით ისაუბრა TV პირველის ეთერში, როდესაც ის საუბრობდა ანაკლიის სპორტზე. მისი თქმით, სახელმწიფოს ანაკლიის სპორტის საინვესტიციო ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების ნახევარზე მეტი უკვე შესრულებული აქვს. მეორე ნახევარი კი შესრულების პროცესშია. სახელმწიფომ ვალდებულებები ან უკვე შეასრულა, ან შესრულების პროცესშია და რასაკვირველია ველოდებით იგივე დინამიკას კერძო სექტორის მხრიდანაც. ეს იქნება სახელმწიფომ დააგოს გზა, სახელმწიფომ გაიყვანოს რკინიგზა, 100 მილიონი დოლარი შეიტანოს კაპიტალში და მერე დაждდეს და დაელოდოს ვინმემ რამე გააკეთა თუ არა, არასწორია, ამბობს მაჭავარიანი. ტრანზაქციასთან ესე ზრუნია უარი. ოდნავ განსხვავებული იყო გუშინ ეკონომიკის მინისტრის პოზიციები. გიორგი ქობულიას განცხადებით, როგორც კი კერძო კაპიტალი შემოვა სახელმწიფო, აბსოლუტურად ყველა ვალდებულებას შეასრულებს. ჩვენ დავიწყებთ ყველაფრის შესრულებას და შევასრულებთ აბსოლუტურად ყველა ვალდებულებას, როგორც კი დავინახავთ, რომ მინიმალური კერძო კაპიტალი შეგროვდა და როგორც კი დავინახავთ, რომ ჩვენ მივიღეთ საფინანსო ინსტიტუტებიდან თანხმობა დაფინანსებაზე. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია ფიქრობს, რომ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმის შესახებ არსებული დისკუსიის დასრულება ქვეყნისთვის სასიკეთო იქნება. მინისტრმა თქვა, რომ შექმნილი ვითარება ანაკლის განვითარების კონსორციუმს პროექტის განსახორციელებლად საჭირო ფინანსების მოძიებაში ხელს უშლის. ის ნეგატიური ფონი, რომელიც დღეს შეიქმნა მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძესთან დაკავშირებით, კიდევ უფრო ურთულებს ამ კერძო ინვესტორებს, რომ შეაგროვონ ის მინიმალური რაოდენობით საკუთარი კაპიტალი, რომელიც საჭიროა, რომ ეს პროექტი დაძრან. ქუთაისის მერიის ზედამხედველობის სამსახურის უფროსმა თანამდებობა დატოვა. ნიუ პრესის ინფორმაციით, ზვიად ჯავახიამ მერიაში ახლად შექმნილ სამსახურში გადაინაცვლა. ის რეორგანიზაციის ფარგლებში შექმნილი შიდა აუდიტის სამსახურის უფროსად დაინიშნა. ვინ შეცვლის ჯავახიას ზედამხედველობის სამსახურში, ეს უცნობი რჩება. ამ დროისთვის მოვალეობას მისი მოადგილე ასრულებს. ჯავახია ზედამხედველობის სამსახურის უფროსად 2018 წელს არის დანიშნული, წინა მერის დროს ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის პოსტს იკავებდა. უახლოეს პერიოდში რუსთავში გარევაჭრობა აიკრძალება, ჯერჯერობით უცნობია შესთავაზებენ თუ არა გარემოვაჭრეებს სამუშაოდ ალტერნატიულ ფართს ქალაქის სხვადასხვა ბაზრებში. რუსთავის ადმინისტრაციულ საზღვრებში გარევაჭრობაზე განსხვავებული ჯარიმები დაწესდება. იმ შემთხვევაში თუ გარემოვაჭრეები მერიის მითითებებს არ დაემორჩილებიან, მათ მიმართ კანონით გათვალისწინებული ზომები გატარდება. უკანონო გარევაჭრობის გამოვლენის შემთხვევაში კანონდამრღვევს ჯარიმის გადახდასთან ერთად გარევაჭრობის ადგილის დატოვებაც მოუწევს. ინფო რუსთავთან ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ ეს არის ერთ-ერთი ტიპის ხარვეზი საკანონმდებლო, რომელიც სამართალდარღვევათა კოდექსში გვაქვს. საუბარია იმაზე, რომ მუნიციპალიტეტს საკუთარი უფლებამოსილება გარევაჭრობის რეგულირება, ამის წესს კი საკრებულოში იღებენ, შემდეგ უკვე კომპონენტი, რომელიც სანქციას უკავშირდება და კონკრეტული გადაწყვეტილება უნდა იყოს დაჯარიმებაზე მიღებული, აქვს მხოლოდ საპატრულო პოლიციას და არა მუნიციპალიტეტს. აქ კი გვაქვს გარკვეული უთანაბრობა უფლებამოსილების განხორციელებაში, იმიტომ რომ დაჯარიმების უფლება 64 მუნიციპალიტეტიდან მხოლოდ თბილისს აქვს, ამიტომ თანაბრად სხვა მუნიციპალიტეტებსაც უნდა შეეძლოთ გარევაჭრობასთან მიმართებით მოახდინონ დაჯარიმება და ეს შეიძლება იყოს ზედამხედველობის სამსახურის მიერ განხორციელებული. სამცხე-ჯავახეთის ტყის ფონდის ტერიტორიაზე ტყის ჭრა მიმდინარეობს. ამ ამბის შფოთის მიზეზად ქცევა ვიდრე მოხდება. საქმიანი მაყურებლებისათვის განვმარტავ, რომ ეს ამბავი სანიტარულ ჭრას უკავშირდება, რაც ტყის საფარისათვის აუცილებელი პროცესია. უკვე დასახელებულ ტერიტორიაზე გავრცელებული მავნებლის გამო წლებია ტყეს პრობლემები ექმნება და სწორედ ამ სანიტარული ჭრის დანიშნულება, რომ დაავადებული ტყის კორომები გაჯანსაღდეს. დაინტერესებული ადამიანი პირველივე კითხვის გაჩენისას შესაბამისი სამსახურის განმარტებას, რას უკავშირდება და როგორ ხდება პროცესი, მარტივად იპოვიდა. სანიტარულ ჭრაში ისეთი ხეები ინიშნება, რომელთა ადგილზე დატოვებაც მავნებლის და დაავადების გავრცელების საფრთხეს ზრდის. ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე გვიერთება საქმე ინდირის ეთერში და ნათია იორდანიშვილი უკეთ აგვიხსნის ამ პროცესის მიმდინარეობას და მნიშვნელობას, რომელიც სანიტარულ ჭრას უკავშირდება. ნათია, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთში რა ტერიტორიაზეა საუბარი, რომელ ტყეებზე არის საუბარი და რას უკავშირდება ის სანიტარული ჭრები ამ სეზონზე, რომელიც ამ დროისთვის მიმდინარეობს. მოგესალმებით და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თემის დაინტერესებისათვის. სამცხე-ჯავახეთში წიწოვანი ხემცენარების ხმობის პრობლემა არ ახალია, საკმაოდ ბევრი წელია აქ საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობდა პირველ რიგში ნაძვნარის ხმობა, მასი გამომწვევი მიზეზი გახლავთ მწერი, მავნე მწერი, მბეჭდავი ქერქიჭამია, რომელიც ასევე არ გახლავთ საქართველოსთვის ახალი პრობლემა, ჯერ კიდევ 50-იან წლებში გავრცელდა იგი ამ ტყეებში სამწუხაროდ რუსეთიდან შემოტანილი შემოტანილი გაუქერქავი მორებს შემოყვა ეს მავნებელი ქვეყანაში და შემდეგ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა სრულიად სამცხე-ჯავახეთის რეგიონის ტყეებს. თავდაპირველად ჩვენ სამუშაოებს ვახორციელებდით 26,000 ჰექტარზე, მთლიანად რეგიონის ტერიტორიაზე არსებულ ტყის მასივებს ეხება ეს. ჩვენ ვიყენებთ ასევე სანიტარულ ჭრებთან ერთად ბიოლოგიური ბრძოლის საშუალებას, ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენებით ხდება აი ამ მავნე მწერის მონიტორინგიც და რიცხოვნობის რეგულირებაც, თუმცა სანიტარული ჭრების გარეშე შეუძლებელია სრული კორონის სრული გაჯანსაღება. წელს ყველაზე სამწუხაროდ ყველაზე ინტენსიურად დაზიანებული კერა გახლდათ ბორჯომის პლატოს ტერიტორია. მოგეხსენებათ, ბორჯომის პლატოს ტერიტორია ძალიან დატვირთულია ტურისტულად, საკმაოდ მნიშვნელოვან ადგილს წარმოადგენს ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის თუ ტურისტებისთვის და პირველ რიგში აქ ტარდება სანიტარული ჭრები, აქ იგეგმება მათი გაგრძელება. ჩვენ 2016 წელს დავიწყეთ ამ ტერიტორიაზე სანიტარული ჭრების განხორციელება და პირველ რიგში წელსაც უკვე აი ამ ტერიტორიიდან ვაგრძელებთ სანიტარულ ჭრებს. ეს ბორჯომის იმ ფერდობზე არის საუბარი, სადაც იგივე ომის დროს, შემდეგ ხანძრის დროს დაზიანება მოხდა თუ რაღაც განსხვავებული? არა, განსხვავებული. ბორჯომის პლატო, ეგრეთ წოდებული ბორჯომის პლატო, ყველასათვის კარგად ნაცნობი ტერიტორიაა, თვითონ ქალაქთან ახლოს, ზემოთ ამ მხარეს რომ ავდივართ, ბორჯომის პარკსაც უერთდება შემდეგ ეს ფართობი, რომელიც ასე ვთქვათ ადგილობრივი მაცხოვრებლების მხრიდან გამოყენებულია რეკრეაციული დანიშნულებით და ასე შემდეგ. დღეს ჯამში რა ფართობზე მიმდინარეობს სანიტარული ჭრები? დაახლოებით ახლა პლატოს ტერიტორია 259 ჰექტარია, თუმცა აქ სრულ ფართობზე რასაკვირველია არ ხდება, ხდება მხოლოდ იმ დაზიანებული და გამხმარი ხეების მოჭრა, რომელიც ფართობზე გაბნეულია და ამავე ფართობზე ხორციელდება შემდეგ უკვე ტყის აღდგენის. თქვენც ახსენეთ, რომ 50-იანი წლებიდან არის რეალურად ეს პრობლემა გაჩენილი. 2016 წელსაც აქტიურად მუშაობდა სააგენტო. რატომ ვერ მოხერხდა? ანუ არასაკმარისად იჭრება, ან სანიტარული ჭრა სადმე წყდება, რა პრობლემის წინაშე ვართ, იგივე შეწამლითი სამუშაოები აქამდე რატომ არ ჩატარდა? იმიტომ რომ ლოგიკურად არა ვარ ამ პროფესიონალი მიმართულებით, მაგრამ რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება, ვთქვათ, ამ მავნებლის ბუდობა, მით უფრო მეტ ხეს და მეტი ფართობის ტყეს შეეხება, ხო? როგორც აღნიშნე, მავნე მწერი იმისთვის, რომ გარემოზე ზიანი მიყენება დაიწყოს, უნდა მოხდეს მისი პოპულაციის გამრავლება, თუ სხვა შემთხვევაში ეს მავნე მწერები როგორც ბიომრავალფეროვნების შემადგენელი კომპონენტები ტყეში ცხოვრობენ. ასეთი ბოლო აფეთქება ბეჭდავი ქერქიჭამი, ეს როდესაც უკვე დიდი ზიანის მოტანა დაიწყო და ხმობა, მასიური ხმობა გამოიწვია, მოხდა 2011 წელს. 2012 წელს დაიწყო, მოხდა ძალიან მცირე მასშტაბით სამუშაოების განხორციელება, გულისხმობ მხოლოდ ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენებას. ჩვენ შევძელით, რომ 2013-14 წლიდან ეს სამუშაოების მასშტაბი გაგვეფართოვებინა, როგორც უკვე ვახსენე, 26,000 ჰექტარი მოვიცავით და 5,000-ზე მეტი ფერომონიანი მწერსაჭერი იქნა განთავსებული, თუმცა ჭრები, სანიტარული ჭრა, რომელიც აი ამ ბრძოლის ღონისძიებების კომპლექსური ღონისძიებების შემადგენელი ნაწილია, წინა წლებში არ ხორციელდებოდა ის იმ მასშტაბით, რაც საჭირო გახლდათ. მხოლოდ 2016 წელს, როგორც უკვე ვახსენე, დავიწყეთ ჩვენ ამ კომპლექსური ღონისძიებების ჩატარება და შედეგმაც არ დააყოვნა. მინდა გითხრათ, რომ მონიტორინგის შედეგების მიხედვით, რომელიც პერმანენტულად ხორციელდება ტერიტორიაზე სატყეო სააგენტოს ენტომოლოგების მიერ, მავნებლის პოპულაცია კლებისკენ არის წასული, ხმობის ინტენსივობამაც იკლო და დღეს უკვე ჩვენ გვაქვს ძალიან საიმედო მაჩვენებლები. რამდენად არის საფრთხე, რომ ეს მავნებელი, ანუ ის გამოწვევა, რომლის წინაშეც დღეს ტყე დგას, იყოს საფრთხე მათ შორის სოფლის მეურნეობის, ვთქვათ, პროდუქტებისათვის, ცხილისთვის და ბოსტნეულისათვის, რომელიც ვთქვათ იმ რეგიონში მოსახლეობას მოყავს. ამ შემთხვევაში ბეჭდავი ქერქიჭამია ნამდვილად არ წარმოადგენს არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის კულტურებისთვის, არამედ ტყის სხვა სახეობებისთვისაც საფრთხეს. როგორც წესი, ბუნებაში თითოეულ სახეობას თავისი ბუნებრივი მტერი ყავს, რომელიც ერჩის და მხოლოდ მას აზიანებს. აქამდე შეიძლება შემდეგ კლიმატური პირობების თუ სხვა გარემო ფაქტორების გამო, ან თუნდაც იმიტომ, რომ მისი საკვები არეალი ამ შემთხვევაში ნაძვის სახით აღარ იყოს ბუნებაში, შეიძლება ხანდახან ხდება ხოლმე, რომ მუტაციას განიცდის მავნე ორგანიზმი და სხვა სახეობებზე გადადის, თუმცა ამ შემთხვევაში ბეჭდავი ქერქიჭამიას შემთხვევაში ეს საფრთხე ნამდვილად არც სხვა სახეობებს და განსაკუთრებით არც სოფლის მეურნეობის კულტურებს არ ემუქრება. რა პროცესი გველოდება წინ? დაახლოებით რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ის პროცესი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, სანიტარულ წრეებს და შეწამვლის ნაწილს და მეორე მხრივ ალბათ არც ამ ხიდს მოჭრილი ხეების დატოვება შეიძლება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ ეს მავნებელი გამოვიდეს ტყიდან და არ ქონდეს შესაძლებლობა, რომ გადავიდეს სხვა ხეებზე. აი რა პროცესი გვაქვს დარჩენილი, რამდენი ხანი გაგრძელდება, რა სამუშაოზეა საუბარი? ზოგადად სანიტარული ჭრები, მავნებელ დაავადებათა კონტროლი, ეს გახლავთ ჩვენთვის ეროვნული სატყეო სააგენტოსთვის, ასე ვთქვათ, პერმანენტული პროცესი. თუმცა არის პრობლემები, რომელსაც ინტენსიურად ვებრძვით ხოლმე დროის რაღაც მონაკვეთში. ასეთი შემთხვევაა მაგალითისთვის ზუსტად ეს. აქ როგორც უკვე ვახსენე, ისევ გაგრძელდება როგორც ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენება, ასევე სანიტარული ჭრები. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ სანიტარული ჭრების და გამხმარი ხეების რაოდენობა იკლებს, რადგან უკვე ვახსენეთ, რომ ასეთი ტენდენცია არის. ჩვენ აქტიურად მუშაობთ ბუნებრივი მტრების გამოყვანაზეც, წელს დავიწყებთ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურ მუშაობას, რას გულისხმობს ეს? პირველ რიგში, როდესაც ტყეზე ვსაუბრობთ ხოლმე, უპირატესად ჩვენ ბიოლოგიურ საშუალებებს ვანიჭებთ უპირატესობას ძალიან ბევრი გარემოების გამო, ამას ახსნა არ სჭირდება და თითოეულ მწერს თუ დაავადებას ყავს თავისი ბუნებრივი მტერი. სხვათა შორის წინა პერიოდში ძალიან წარმატებულად ქართველი მეცნიერების მიერ იყო დანერგილი ეს მეთოდი და საკმაოდ კარგად იმუშავა. ჩვენ სწორედ წელს ვაპირებთ, რომ ეს ტრადიციაც აღვადგინოთ, ბრძოლის ეს დამატებითი საშუალება შემოვიტანოთ, იმისთვის რომ უკვე მე ვთქვი, რომ მავნებლის პოპულაცია შემცირდა და ახლა უკვე ვაკონტროლოთ ისე, რომ ის აღარ გადავიდეს ისევ ზიანის მოტანაზე. ალბათ ყველას გაუჩნდება კითხვა და დარწმუნებულად ჩვენი მაყურებელიც ახლა ელოდება ინფორმაციას, როცა ხეს ჭრის მით უმეტეს სააგენტო და გასაგები არის, რომ ეს გარდაუვალი პროცესია იმისთვის, რომ დავიცვათ დანარჩენი ტყის ფართობი. მრავალწლოვანი ხის მოჭრის სანაცვლოდ დარგვის სამუშაოები რამდენად შეიძლება იყოს, ვთქვათ, ალტერნატივა და თუ მიმდინარეობს ეს პროცესი, იმიტომ რომ ხე, რომელიც არის უკვე გაზრდილი ბევრი წლის და ასე შემდეგ, ახლა დარგული ხე რამდენად შეანაცვლებს, თუნდაც იგივე, როცა გარემოზე ზემოქმედებაზე ვსაუბრობთ, რაც უფრო მწვანე საფარი ნაკლები იქნება, ვსაუბრობთ ფერდობებზე, რომელსაც მნიშვნელოვანი არის, რომ ტყის საფარი იყოს მიჯრით და არ მოხდეს ვთქვათ გათხელება, იმიტომ რომ მე რაღაც სხვა ბუნებრივი პრობლემები არ გამოიწვიოს. ამ მიმართულებით სამუშაოები როგორ მოდის? ძალიან მნიშვნელოვანი რამ ახსენეთ ფერდობებთან დაკავშირებით, სხვათა შორის უნდა აღვნიშნო, რომ ხმობა შეიმჩნევა მაღალი დაქანების ფერდობებზეც, ანუ იქაც ბორჯომის ტერიტორიაზეც გვაქვს მაღალი დაქანების ფერდობები, სადაც ასევე არის გამხმარი ეგზემპლარები. თუმცა ძალიან ბევრი კვლევის ჩატარების შემდეგ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ იქ სადაც ძალიან მაღალი დაქანების ფერდობებია, იქ არ განვახორციელოთ მოჭრა, ერთის მხრივ უსაფრთხოების თვალსაზრისით და მეორე სწორედ და ზოგადად როდესაც ტყის სწორ ჭრაზე ვსაუბრობთ, არა აქვს მნიშვნელობა ეს სანიტარული მიზნებით იქნება თუ სხვა მხრივ, თავის თავში იმდენად ბევრ გარემოს დაცვით კომპონენტს მოიცავს, როგორ უნდა შევარჩიოთ ხე მოსაჭრელად, რომ ეს რისკები დაზღვეულია. რაც შეეხება აღდგენის პროცესებს, ხომ რასაკვირველია მწიფე, ესეთი ჯანსაღი კორომის პატარა გარემოს დაცვით ჩანაცვლება რასაკვირველია არა, თუმცა აუცილებელ პირობას წარმოადგენს პარალელური ტყის აღდგენის სამუშაოები იმისთვის, რომ ეკოლოგიური წონასწორობა იქნას შენარჩუნებული ლოკალურ დონეზე თუ მთლიანად რეგიონის დონეზე. შესაბამისად, სწორედ ამიტომ ჩვენ პარალელურად ჭრაგავლილი ფართობების, როგორც კი ჭრა დასრულდება, შემდეგ უკვე დაუყოვნებლივ იწყება ხოლმე აღდგენის ღონისძიებები, ასეთი შემთხვევა გვაქვს პლატოს ტერიტორიაზეც. ძალიან საიმედოა და ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ თვითონ ამ ტერიტორიაზე იმდენად კარგია ტყის ბუნებრივი განახლება, თვით აღდგენის უნარი იმდენად კარგი აქვს ტყეს, საკმაოდ საიმედო მოზარდ აღმონაცენი მოდის, ეს მეტყევური ტერმინია და სხვათა შორის, როდესაც ტყის აღდგენაზე ვსაუბრობთ, ამას ენიჭება პირველ რიგში უპირატესობა ასეთი სახის აღმონაცენის შენარჩუნებას, ვიდრე ხელოვნურად ნერგის შეტანას, თუმცა პლატოს ტერიტორიაზე იქიდან გამომდინარე, რომ გვხდება ვთქვათ მოშიშვლებული პატარ-პატარა ადგილები, სადაც ინტენსიური ჭრაგავლილი ფართობები, აქ ხელოვნურად ნერგით შეგვაქვს, ანუ აღდგენის ღონისძიებებსაც კომპლექსურად ვახორციელებთ, ერთის მხრივ ბუნებრივი განახლების ხელშეწყობის ღონისძიებები მიმდინარეობს ადგილზე და შემდეგ უკვე ნერგების დარგვაც. დაახლოებით აი ესე რაც ვახსენე 259 ჰექტარი უკვე შეღობილია, წლებია ეს შეღობილია, საკმაოდ კარგია იქ ადგილზე მდგომარეობა, თუმცა საკმაოდ უნდა ვახსენო აუცილებლად, რომ ძალიან გვიჭირს აი ამ ღობის მთლიანობის დაცვა, რომელიც პირველ რიგში გჭირდება საქონლისგან დასაცავად და დაზიანებისგან ამ ჩვენი პატარა ნერგების, თუ ბუნებრივი თუ ჩვენს მიერ დარგული. ხშირად ვცდილობთ ხოლმე და ვთხოვთ მოსახლეობას, რომ ყურადღება მიაქციოს, ადგილზე განთავსებულია ბანერებიც, რომ ეს შეღობილია მხოლოდ იმიტომ, რომ აქ ტყის აღდგენა მიმდინარეობს, თუმცა ჩვენს თანამშრომლებს საკმაოდ დიდი თავის ტკივილი აქვთ ხოლმე ამ ღობის მთლიანობის დაცვაზე. იმედია რომ ამასაც გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში იმ ადამიანების დაცვას უზრუნველყოფს, რომლებიც მიმდებარე ტერიტორიაზე, მიმდებარე სოფლებში ცხოვრობენ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნათია იორდანიშვილს, ეროვნული სადღეო სააგენტოს უფროსის მოადგილეს ვასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. რეკლამის შემდეგ მორიგი თემა და სტუმარი გველოდება. რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამინდის პროფერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სიტუაცია, როცა მეგობრებთან ერთად სახლში მარტო ან სულად სამსახურში ყოფნისას სასურველი საჭმელი შესაძენთ, დრო ან სულ უბრალოდ გარეთ გასვლის სურვილი არ გაქვთ, ბევრისთვის ალბათ ნაცნობია. პრობლემის გადაჭრა კი დიდი ხანია მარტივი. გასაკვირი არ არის, რომ კომფორტის მოყვარულებისათვის მნიშვნელოვანი პრობლემის სწრაფი გადაწყვეტა და ხარისხიანი მომსახურება. გამოწვევაზე პასუხი კი უკვე არსებობს. Wolt ეს არის ფინური კომპანია, რომელიც მობილური აპლიკაციის საშუალებით ქალაქის საუკეთესო რესტორნების კერძებს გაგვაცნობს. ეს არის ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ პროცესები მოწინავე ტექნოლოგიის დახმარებით წარმართოთ, ძალიან მარტივად ჩვენ სმარტფონზე მანიპულაციებით. რა არის Wolt-ის უპირატესობა და რა გზას გადის ჩვენი შეკვეთა, ვიდრე ჩვენამდე მოვა? ამის შემოწმებას მარიამ ადამია შეეცადა. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი დღეს საკვების მიტანის ფინურ კომპანიას Wolt-ს ესტუმრა და მოდით ერთად ვნახოთ თუ რა გზას გადის თქვენი შეკვეთა მანამ სანამ უშუალოდ თქვენამდე მოვა. წავედით. Wolt 2014 წელს დაარსდა ფინეთში, ჰელსინკში. უკვე 14 ქვეყანაში ოპერირებთ, მათ შორის საქართველოში 2018 წლის მაისიდან. ახალ მომხმარებელს უკვე საშუალება აქვს ბათუმიდანაც შეუკვეთოს, მარტიდან, ამ თვიდან. რა თქმა უნდა, ბათუმშიც უმოკლეს დროში მივართმევთ შეკვეთებს. რა არის Wolt-ის მთავარი უპირატესობა? Wolt-ის მთავარი უპირატესობა ვფიქრობ არის სიმარტივე და ასევე რა თქმა უნდა, მოკლე დრო მიტანის. ამავდროულად ვცდილობთ აპლიკაციაში დავამატოთ ქალაქის საუკეთესო რესტორნები, ასევე რესტორნებსაც ვეხმარებით ცნობადობის გაზრდაში. პრინციპში შემიძლია აპლიკაცია განახოთ. დავნახოთ რა გზას გადის შეკვეთა. კი ბატონო. პირველ რიგში მსურს რომ განახოთ delivery-ის ფუნქცია, რაც ყველაზე აქტუალურია, რა თქმა უნდა. როცა delivery-ზე გადახვალთ, გიჩვენებთ თქვენს არეალში არსებულ რესტორნებს. ასევე გიჩვენებთ დროებს, უმოკლეს დროში, პირველად გიჩვენებთ უმოკლეს დროში რა რესტორნები შეიძლება მოვიდეს და შემდგომ უკვე იზრდება დროები. ასევე გვაქვს nearby ფუნქცია, ანუ გვიჩვენებს ჩვენ ტერიტორიაზე ახლოს რა რესტორნებია და შეგვიძლია დავჯავშნოთ მაგიდა ამ რესტორნში, ან უბრალოდ შევუკვეთოთ და ჩვენ თვითონვე წამოვიღოთ ეს შეკვეთა. მოდით ახლა განვათავსოთ შეკვეთა რომელიმე კონკრეტული რესტორნიდან, ვირჩევთ ჩვენთვის სასურველ კერძს. თუ ამ კერძს აქვს რაიმე კონკრეტული ინგრედიენტი, რომელიც არ გვინდა, შეგვიძლია კომენტარში დავწეროთ, მივუთითოთ დეტალური ინფორმაცია, სად გვინდა რომ შეკვეთა მივიღოთ. ამ ეტაპზე Wolt-ის ოფისში შეგვიძლია ჩავწეროთ, მარტივად მოაგნებენ და ვადასტურებთ შეკვეთას. თუ თქვენ ახალი მომხმარებელი ხართ, აუცილებელია ბარათის მიბმა. ყველაფრის მითითების შემდეგ, როგორც ბარათის მისამართის კერძის არჩევის შემდეგ, უკვე ვადასტურებთ შეკვეთას და ეს შეკვეთა იგზავნება რესტორანთან. რეალურად შეკვეთის ყველა პროცესს აკვირდებთ. როდესაც რესტორანმა მიიღო შეკვეთა, რესტორანმა დაამზადა შეკვეთა, კურიერმა აიღო თქვენი შეკვეთა და მოემართება თქვენთან. როდესაც კურიერი მოგიახლოვდებათ, ავტომატურად გიგდებთ შეტყობინებას, რომ კურიერი თქვენთან ახლოს არის. თუ რაიმე პრობლემა ან კურიერი პირობითად სხვა გზით წავიდა ან რაიმე მაგდაგვარი, ნებისმიერ პრობლემაზე მოკლედ გვაქვს მომხმარებელთან მხარდაჭერის ჩათი, რაც ერთ-ერთი კიდევ დიდი უპირატესობაა Wolt-ის ჩემი აზრით. როგორც გითხარით, გვიჩვენებს კურიერის ლოკაციას, რამდენიმე წამში უკვე ჩვენთან იქნება. გამარჯობა. დილამშვიდობის, მე შემოვერთი როგორც ხედავთ საქმიან დილას. განვაგრძობთ ამ თემაზე სადია საუბარს. გსურს გავხადოთ თქვენი ცხოვრება უფრო მარტივი. ამ შემოთავაზებით და შეიძლება ითქვას ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევის პასუხის მისაღებად საქმიანი დილის სტუდიაში Wolt-ის გენერალური მენეჯერი ნატალია ხიზანიშვილი შემოგვიერთდა. გამარჯობა ნატალია, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა გვითხრათ როგორ უნდა გახადოთ ჩვენი ცხოვრება, ასე ვთქვათ, მარტივი. ანუ შევალსოთ სიუჟეტში ის რაც იყო, რაც არის Wolt-ი. შეგვხვდათ შეკვეთიდან ულუფა. სამწუხაროდ მე არა, იმიტომ რომ ვიყავი ბათუმში, სადაც გავუშვით Wolt-ი, ანუ დავიწყეთ Wolt-ის ოპერირება და ამიტომ სამწუხაროდ ეს ულუფა არ შეხვდა, თუმცა ბათუმში მივირთვი. მარიამ შეხვდა. ეხლა ბათუმში იქნება მარტივი და როგორ რას სიმარტივეს გულისხმობს Wolt-ი თავისი კონცეფციით? მარტივი არის ის, რომ თქვენ მომხმარებელს თავაზობთ იმას, რომ მასთან ახლოს მდებარე რესტორნებიდან მიიღოს ყველაზე კარგი ხარისხის მომსახურება, ანუ ძალიან სწრაფად მიიღოს მის ადგილზე მისთვის სასურველი რესტორნიდან საკვები. ასევე მნიშვნელოვანი ის არის, რომ არის არჩევანი, ანუ ყველა ადამიანს შეუძლია მისთვის საუკეთესო არჩევანი ნახოს, ანუ თუ არის ვთქვათ აქვს რაღაც დიეტაზე ან სურს რაღაც კონკრეტული სასმელის შეკვეთა, შეუძლია ყველანაირი რესტორანი ნახოს ჩვენს პლატფორმაზე და მიიღოს ეს საჭმელი. რეალურად ეს ნამდვილად კარგი შესაძლებლობა არის იმისათვის და მე ჩამოთვალე დასაწყისში სწორედ ის შესაძლებლობები, როცა შეიძლება რომ ერთ დღეს სახლში ჯდომისას, სახლში ყოფნისას გადაწყვიტო, რომ ცივა გარეთ არ გინდა გასვლა. და ღამით შეიძლება. და შეიძლება რომ ვიღაცამ სახლში მოგიტანოს, ან მეგობრები ხართ შეკრებილები და რეკლამა მახსენდება ახლა როცა არის შესაძლებელი რომ რაღაცეები ძალიან მარტივად გააკეთო, ისე რომ არც ერთი არ გამოგვაკლდება. განვითარება მნიშვნელოვანია, ბათუმში იგივე არის, ასე ვთქვათ, თბილისში გასაგებია რომ არის შეთავაზებები და შეგიძლია მიღონა. მნიშვნელოვანია რომ ისე ბათუმი ემატება და ბათუმი იქნება ძალიან საინტერესო ცენტრი, მაგრამ მინდა ვიკითხო თვითონ კონცეფციის მნიშვნელობაზე. ფაქტი არის რომ საქართველოში დაახლოებით 1 წელია რაც შემოსული ვხართ, მაგრამ ეს არ არის საქართველოს ნოუ-ჰაუ, ასე ვთქვათ, მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია. როდის გადაწყდა 2018 შემთხვევით, მაგრამ თქვენში როდის გადაწყდა რომ ქართული ბაზარი ამისთვის მზად იყო და საჭიროება იყო რომ Wolt-ი ყოფილიყო ამ ბაზარზე? დაახლოებით 1 წლის წინ გადაწყდა ის, რომ თბილისს ჭირდებოდა რეალურად, ანუ საჭიროება იყო, რომ მომსახურება შეგვეთავაზებინა მომხმარებლებისთვის ისეთი სწრაფი, როგორც არის Wolt-ი და ამ სისწრაფისთვის გავაკეთეთ ყველაფერი, რომ ძალიან მოკლე ვადაში, ანუ დაახლოებით 2 თვეში თბილისში დაგვეწყო მიტანის სერვისი და მომხმარებლებისგან ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ზუსტად იმან, რომ გეგმა რაც და ხედვა რაც ჰქონდათ გამართლებულია ამ გადმოსახედიდან? ფიქრობ, რომ დიახ, გამართლებულია ნამდვილად. რამდენი კურიერი გყავთ და დაახლოებით რამდენი შეკვეთა არის დღის ან თვის განმავლობაში, თუ გაქვთ სტატისტიკა რომელიმე ჭრილში? დღის განმავლობაში ათასობით მომხმარებელს ვიმსახურებით. ქალაქში ყავს დაახლოებით 600 კურიერი, რომლებიც სხვადასხვა დროს მუშაობენ, ისინი არიან ფრილანსერები, მათ ისინი თვითონ ირჩევენ სამუშაო დროს და მუშაობენ და ძალიან დადებითი გამოხმაურება გვაქვს ყოველთვის კურიერი. ანუ გარდა მომხმარებლების კომფორტისა და შესაძლებლობისა, რომელიც მომხმარებელს უჩნდება და ცხოვრებას უმარტივებს, დასაქმების ნაწილშიც მნიშვნელოვანია და მოდი ამ მიმართულებითაც თუ კი ვინმეს კითხვა აქვს მათაც უპასუხოთ, როგორ შეიძლება რომ ვოლტის კურიერი გახდეს ადამიანი, იმიტომ რომ დარწმუნებული რომ 600 არ არის ლიმიტი და ეს მოთხოვნიდან გამომდინარე, რომელიც მზარდია, ჩემი დაკვირვებით ყოველ შემთხვევაში ქუჩაში გასვლის შემთხვევაში, როცა მარტივად შეიძლება შეემჩნევა, რომ ვოლტის ძალიან ბევრი კურიერი გადაადგილდება, როგორ შეიძლება რომ გახდნენ ვოლტის თანამშრომლები, ფრილანსერები? მათ უნდა შეავსონ აპლიკაცია, ყავდეთ თავისი ტრანსპორტი და ჩვენ მათ ყველანაირ დანარჩენ საშუალებებს ვაძლევთ, მათ ვაძლევთ თერმულ ჩანთას, ვაძლევთ ფორმას, უნიფორმას, რომლითაც გამოირჩევიან ისინი ქალაქში და შეუძლიათ დაიწყონ ჩვენთან თანამშრომლობა და დაიწყონ მიტანის. როგორ რთული არ არის სამსახური? ძალიან მარტივია და არ გვაქვს კონკრეტული რაღაც მოთხოვნები, უნდა იყვნენ უბრალოდ სერვისზე ორიენტირებული ადამიანები. ბათუმის გეგმებზე მინდა ვიკითხო გაფართოების, რატომ ბათუმი, ანუ რაზეა დამოკიდებული ის, რომ ვოლტი შემოვა თუ არა ამა თუ იმ რეგიონში ან ქალაქში. ბათუმი გასაგებია, რომ თან ეხლა სეზონი მოდის, გაზაფხულია უკვე და ზაფხულიდან ამ დაიქოქება იქ ყველაფერი. რაზეა დამოკიდებული ის ვოლტის გაფართოება, ასე ვთქვათ, და ქალაქებში შესვლა? მნიშვნელოვანია ქალაქის ზომა და ასევე მოსახლეობის რაოდენობა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რესტორნების რაოდენობა, რადგან მომხმარებელს გვინდა რომ არჩევანი შევთავაზოთ და იმ ქალაქში, სადაც არის საკმარისი რაოდენობა რესტორნების, ჩვენ მზად ვართ რომ შევიდეთ და სულ ვუყურებთ გაფართოების თვალსაზრისით სხვადასხვა ქალაქებს და რა თქმა უნდა თბილისის და ბათუმის გარდა სხვა ქალაქებშიც ვგეგმავთ მომავალში. ირიბად ძალიან საინტერესო თემამდე მიგვიყვანეთ. ბევრს გვინახავს და კონკრეტულ კომპანიებს არ დავასახელებ და ვოლტამდეც ბევრი პრეტენზია მოგვისმენია, როდესაც რაღაცის შეკვეთას აკეთებს ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება საჭმლის მოტანის სერვისი თუ უბრალოდ შეკვეთას თქვათ აფიქსირებს, ხშირ შემთხვევაში მომხმარებლების მხრიდან დროსთან დაკავშირებული პრობლემები ფიქსირდება. იმ ფონზე, რომ თქვენი მომსახურება დამოკიდებულია სატრანსპორტო გადაადგილებაზე და იმის გათვალისწინებით, რაც მაგალითად დედაქალაქში ხდება და არც ბათუმი არის ესე თქვათ თავისუფალი სასერნო, რამდენად არის ასეთ ბიზნესში გარანტიები, თქვათ შესაძლებელი მომხმარებლისათვის, რომ დათქმულ დროს, დანიშნულ ვადაში, როცა თქვათ მე მომსახურებაში ვიხდი რაღაც თანხას, მინდა რომ იმ ვადაში შესრულდეს, ანუ ჩემთვის ის არის ღირებული, ხო, ის საჭიროება დგას, რომ თქვენ ამის შესრულებას მოახერხებთ. თან ფრილანსერები არიან ადამიანები, რომლებიც რეალურად უზრუნველყოფენ ამ ყველაფრის ადგილზე მიტანას. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ მომხმარებელს წინასწარ ვაძლევთ დაახლოებით რა ვადაში იქნება მისი შეკვეთიდან მის კართან მისი შეკვეთა. ამის უზრუნველსაყოფად ჩვენ გვაქვს დივერსიფიცირებული ტრანსპორტი. ანუ გვაქვს ასევე სკუტერები, ველოსიპედები და მანქანები. ამინდის და ქალაქში მოძრაობის მიხედვით ჩვენ ვახდენთ რეაგირებას და ზუსტად იმ ტრანსპორტით ვახდენთ საკვების მიწოდებას, რა ტრანსპორტიც იმ მომენტში არის საჭირო. თუ არის გადატვირთული მოძრაობა, შევეცდებით, რომ მაქსიმალურად სკუტერები დავტვირთოთ და პირიქით, როდესაც არის საშუალება, თქვათ ავტომობილები, როდესაც წვიმა არის, ავტომობილებზე გავაკეთოთ აქცენტი. ამიტომ ჩვენი სისტემა, ზუსტად მაგიტომ ტექნოლოგიური კომპანია, ჩვენ ვართ ტექნოლოგიური კომპანია და ზუსტად ეს მოწინავე ტექნოლოგია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ვუყუროთ ასევე როგორი მდგომარეობაა ქალაქში ტრანსპორტის მიხედვით და სწორად მოვახდინოთ რეაგირება დროული. ამიტომ მიტანა არ არის გადაადგილების დღეს არ არის საცხოველი. ვოლტისთვის როგორც ჩვენს არ. იცით რა, კი, ანუ ჩვენ მუდმივად ზრუნავთ იმაზე, რომ მიტანის დრო დავხვეწოთ. ეხლა დღესდღეობით 25-30 წუთი არის შეკვეთიდან გამზადებიან მიტანამდე, საკმაოდ ეფექტურები ვართ. თუმცა რა თქმა უნდა, გვინდა რომ უფრო ეფექტურები გავხდეთ და უფრო სწრაფად მოვახდინოთ საკვების მიტანა და ამაზე მუდმივად მუშაობ და ინფორმაციას ვაგროვებთ და ანალიტიკას ვაგროვებთ და ვუყურებთ ხალხს. რამდენ რესტორანთა გაქვთ ამ დროისათვის თანამშრომლობის თქვათ ხელშეკრულება გაფორმებული, ან რა ფორმის თანამშრომლობები არსებობს, იმიტომ რომ ვიცი რომ რესტორნების მხრიდანაც ინტერესიდან გამომდინარე ხშირ შემთხვევაში ცოტა განსხვავებული თქვათ პარტნიორობა დგება იგივე ვოლტსა და ამ კონკრეტულ სწრაფი კვების ობიექტი იქნება თუ შედარებით თქვათ მსხვილი სარესტორნო ჯგუფი. დღესდღეობით თბილისში 200-მდე პარტნიორი რესტორანი გვყავს, ეს ციფრი სულ იზრდება, ანუ ძალიან აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ მეტი რესტორანი შევთავაზოთ მომხმარებელს, თანამშრომლობთ როგორც საერთაშორისო ბრენდებთან, ასევე გვაქვს ადგილობრივი პოპულარული რესტორნები, ასევე თანამშრომლობთ ძალიან აქტიურად მცირე ზომის რესტორნებთან და ვეხმარებით მათ, რომ უფრო ფართო მასებზე გავიდნენ და ამ ინფორმაციის მიმოცვლით სულ ახდენთ მათი განვითარებას. როდესაც თანამშრომლობას, ასე ვთქვათ, იწყებთ და ჯერ ურთიერთობის ეტაპზე ხარ და შემდეგ უკვე აფორმებთ, აი რა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ხარისხი. საკვების ის ხარისხი, რომელიც ჩვენ მომხმარებელი იმსახურებს, ანუ პირველ რიგში ვაფასებთ ხარისხს და შემდეგ რამდენად შეძლებენ ისინი ჩვენ დატვირთვის მიხედვით მომსახურების იმ დროში მოწოდებას, რასაც ჩვენ მომხმარებელს ვპირდებით. ანუ დავალდოთ თუ არა ვოლც გამომდინარე იქიდან, რომ ვთქვათ, ერთი ბათუმი დაემატა, თქვათ იგივე სხვა რეგიონებში ვოლტის შესვლა, აი კახეთში მაგალითად მე მგონი რაღაც ბევრი რესტორანია რა. გააჩნია როგორ შეიძლება რომ ეს ქალაქების მიხედვით და მოთხოვნა როგორი იქნება? მოთხოვნაც უნდა იყოს წესით. დიახ, ან ვუყურებთ მოთხოვნას, ვუყურებთ რესტორნებს და ვაკვირდებით ჩვენ ყველა ქალაქს მუდმივად, დაახლოებით 6 თვეში ერთხელ მინიმუმ ჩავდივართ და ადგილზე ვნახულობთ რა მდგომარეობაა სხვადასხვა ქალაქში და რა თქმა უნდა ვაპირებთ გაფართოებას. გვაქვს გამოცდილება ვთქვათ ფინეთში, სადაც უკვე 15 ქალაქი გვაქვს ჩართული და უკვე მცირე ზომის ქალაქებზეც გადავედით, სადაც უკვე პატარა მოსახლეობის შედარებით მცირე რაოდენობა, თუმცა არის რესტორნები და ანუ ამ გამოცდილებით, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ განვითარებას და საქართველოში გაფართოებას. ყველაზე აქტიური რაიონი დედაქალაქში რომელია? ამ ეტაპზე ცენტრი აქტიურობს უფრო მეტად, ქალაქის ცენტრი, ანუ ვაკე საბურთალოს ტერიტორია. ყველაზე მეტი საცობია და გადაადგილების სურვილი თვითონ არ არის. ბიზნეს ცენტრები, ასევე სადაც არის ბევრი ოფისები, ანუ ეს არის ძირითადი ბირთვი, თუმცა ვხედავთ, რომ უკვე სხვადასხვა უბნებშიც ძალიან პოპულარული ხდება, ანუ ეს არის რა თქმა უნდა ისევ რესტორნებზე დამოკიდებული, რაც მეტ რესტორანს შევთავაზებთ მომხმარებელს, მით უფრო მეტი მომხმარებელი იქნება მზად, რომ გამოიყენოს ჩვენი მომსახურება. მომხმარებელზე, სერვისზე და რა თქმა უნდა კმაყოფილ კლიენტზე, რომელთან დაკავშირებითაც ვოლტი მუდმივად აახლევს მათ შორის Facebook-ზე ინფორმაციას. მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. სიახლეებს ყოველთვის საქმიანდილის მაყურებელს დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ ისეთი კომპანიების შესახებ, რომლებიც ახალს ნერგავენ ქვეყანაში და ვოლტი ეს არის ტექნოლოგიური კომპანია, კიდევ ერთხელ განვმარტავ, რომელიც უზრუნველყოფს, რომ რამდენიმე დასაქმებული და რამდენიმე სფეროში მოღვაწე ადამიანები ერთმანეთს დააკავშირდნენ და რაც მთავარია კლიენტებმა მიიღონ უფრო მეტი კომფორტი და სარგებელი. ნატალია ხიზანიშვილს, ვოლტის გენერალურ მენეჯერს მასპინძლობთ სტუდიაში. რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. საკონსტიტუციო სასამართლოსგან დაგროვებითი საპენსიო რეფორმის შეჩერებას ორი ორგანიზაცია ითხოვს. საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის და იურიდიული კომპანია თორაძე და პარტნიორების გაერთიანებული სარჩელის განხილვა სასამართლოს მეორე კოლეგიამ გუშინ დაიწყო. არგუმენტები მოსამართლეებს მხარეებმა გუშინვე წარუდგინეს და შესაბამისად ახლა ჯერი მათზეა, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და მოხდება თუ არა საქმე არსებითი განხილვის ეტაპზე. მოსარჩელეები საპენსიო სისტემაში მოქალაქეების იძულებით ჩართვის გაუქმებას ითხოვენ. როგორი იყო არგუმენტები მოსარჩელეების მხრიდან და იმ მხარის მხრიდან, რომელიც წარმოადგენდა თავად საპენსიო სააგენტოს, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან, ედუარდ მარიკაშვილი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის იურისტი გვიერთდება სკაიპის დახმარებით. მოგესალმებით ბატონო ედუარდ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, სატელეფონო ჩართვით გვერდება ბატონი ედუარდი. რა მოხდა გუშინ საკონსტიტუციო სასამართლოს განხილვაზე? რა არგუმენტები იყო თქვენი მხრიდან და იყო თუ არა კონტრარგუმენტები იმ მხარისგან, რომელიც შესაბამისად იცავს პარლამენტის პოზიციას, ანუ ამ კანონპროექტის პოზიციას, კანონის პოზიციას? დიახ, მოგესალმებით. გუშინ დასრულდა გამწესრიგებელი სხდომა საკონსტიტუციო სასამართლოში ჩვენი სარჩელთან დაკავშირებით. სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, მიიღებს თუ არა არსებითად განსახილველად ამ საქმეს. რა თქმა უნდა, ჩვენ თვლით, რომ აღნიშნული იძულებით ჩართვის მექანიზმი ამ შემთხვევაში გესმით ხო ჩემი? დიახ. იძულებით ჩართვის მექანიზმი არის არაკონსტიტუციური, ვინაიდან ის თავსახად ლახავს ჩვენს საკუთრების უფლებას და მეორე ნაწილი იყო ჩვენი თანასწორობის დარღვევის საკითხი. ამ შემთხვევაში პარლამენტს ძირითადად არც უარყვია ის საკითხი, რომ აღნიშნული რეგულაციები ჩვენი საკუთრების უფლებაში იჭრება, თუმცა მათ ძირითადი არგუმენტები მიემართებოდა იმას, რომ ეს შეჭრა ჩვენს უფლებაში იყო გამართლებული, რაც ძირითადად უკვე არსებითი სხდომის ნაწილი არის ამ შემთხვევაში. სასამართლოსთვის მნიშვნელოვანი იყო დადგენილიყო ჰქონდა თუ არა ამ ნორმებს შემხებულობა ჩვენს საკუთრების უფლებასთან და ეს მე ვფიქრობ, რომ სასამართლომ ნათლად დაინახა ამ შემთხვევაში და ვთვლი, რომ ეს გახდება ერთ-ერთი საფუძველი იმის, რომ სასამართლო ნამდვილად შეამოწმებს ამ რეგულაციების. ანუ თქვენ თვლით, რომ ის ორი არგუმენტი, რომელიც სარჩელში არის მოყვანილი, აქედან ერთი განსაკუთრებით იძლევა იმის, თქვათ, თქვენთვის იმედის ქონის შესაძლებლობას, რომ ეს საკითხი იქნება საკონსტიტუციო სასამართლოში განხილვაზე გადასული? დიახ, მინიმუმ საკუთრების უფლებასთან ეს სადაო ნორმები უნდა შემოწმდეს, ვინაიდან უფრო აშკარა არის საკუთრების უფლებაში ჩარევის საკითხი. როდის უნდა მიიღოს გადაწყვეტილება სასამართლომ? არის თუ არა კონკრეტული ვადები, როდესაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ გუშინ იყოს ხდომა ჩანიშნული, ასევე იყო გავრცელებული ინფორმაცია, რომ გუშინვე უნდა მიიღო გადაწყვეტილება, მიიღებდა თუ არა წარმოებაში ან გამოიტანდა თუ არა რაიმე ტიპის დასკვნა სასამართლომ. არ არის ესეთი პრაქტიკა დადგენილი, რომ იმავე დღეს გამოაქვს, პირიქით უფრო გრძელ ხანგრძლივი ვადები აქვს წარმოების საკონსტიტუციო სასამართლოს, 9 თვიანი ვადა აქვს წარმოებაში მიღების საკითხის გადაწყვეტის, თუმცა ჩვენ იმედს გვაძლევს ის საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ მალე იქნება ეს პასუხები სასამართლოდან, რომ ჯერ სარჩელი შეტანიდან შედარებით უფრო სწრაფად ჩანიშნა სასამართლომ აღნიშნული საქმის განხილვა, პირველი განხილვა და მეორე, ჩვენ ასევე დაყენებული გვაქვს შეჩერების შუამდგომლობა სადაო ნორმების და ისეთ შემთხვევებში, როდესაც შეჩერების შუამდგომლობა არის დაყენებული, სასამართლო უფრო მალე ცდილობს, რომ გადაწყვიტოს და გასცეს მხარეებს. და ამ შემთხვევაში ჩვენ ეს შეჩერების შუამდგომლობაც გამიხილეთ გუშინდელ სხდომაზე და აქაც ვფიქრობთ, რომ ის ზიანი, რომელიც ადგება განსაკუთრებით დამსაქმებელს, დამსაქმების საკუთრებას, არის შეუქცევადი, გამოუსწორებელი, რაც აშკარად ჩვენი აზრით უნდა გახდეს ამ ნორმის შეჩერების საფუძველი. თუმცა გუშინვე გავრცელდა საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის კომენტარი სწორედ ამ პროცესის პარალელურად, რომ იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო სასამართლო ამ მოსარჩელეების პრეტენზიებს გაითვალისწინებს და შესაბამისად კონსტიტუციასთან შეუთავსებლობას დაადგენს, ადამიანები, რომლებიც რიცხავენ და ჯერჯერობით ყველას აქვს ვალდებულება, რომ საპენსიო სააგენტოში გადარიცხოს 2% დამსაქმებელმა დასაქმებულმა და სახელმწიფომ, სარგებელს უკან დაიბრუნებენ. კიდევ ერთი გამოწვევა, რომელიც ამ სარჩელს უკავშირდება, ამ სტუდიაში მათ შორის საუბარი ჩვენი ერთ-ერთი რესპონდენტისგან შედგა ასეთი ფორმით, რომ თუ კი კანონმდებლობაში ცვლილება შევა, თუნდაც მცირედი ან დეტალური, შესაძლოა ამ სარჩელმა ძალა დაკარგოს. რა ხდება ასეთ შემთხვევაში და ელოდებით თუ არა, გაქვთ თუ არა რაიმე ინფორმაცია, რომ შესაძლოა მსგავსი სქემით მოხდეს ამ სარჩელის, ვთქვათ, წარმოებაში მიღების შეჩერება ან ახალი სარჩელის მომზადების აუცილებლობა გახდეს საჭირო? აი უკან დაბრუნებასთან დაკავშირებით გაგცემთ ჯერ პასუხს. ჩვენ ვთვლით, რომ არც რომელიმე საკანონმდებლო აქტი, არც კონსტიტუცია არ იძლევა ამ შემთხვევაში იმის შესაძლებლობას, რომ ეს თანხები არაკონსტიტუციურად ცნობის შემთხვევაში უკან დაბრუნდეს. ვინაიდან ზოგადად კონსტიტუციაში არის შესაძლებლობა, რომ იდაო უკანონოდ მოყენებულ ზიანზე და ამ შემთხვევაში სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ნორმის მოქმედება ნიშნავს იმას, რომ ის მოქმედებს ლეგიტიმურად და ეს შენატანები არის კანონიერი. ანუ ამ კანონიერ შენატანებზე უკან მოთხოვნის უფლება აღარ ექნება შემდეგ დამსაქმებელს. ანუ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ თუ კი თქვენი სარჩელი დაკმაყოფილდა, თუ არ იქნება კეთილი ნება, ან თუ ახალი დადგენილება არ მიიღო პარლამენტმა, ეს თანხა შეიძლება საერთოდ ვერ დაუბრუნდეს ვერც დამსაქმებელს და ვერც დასაქმებელს. ხო, თუმცა საკუთრება ხო არის იმ ადამიანების ეს თანხა პერსონალურ ანგარიშზე მოხვედრილი, არის იმ ადამიანების საკუთრება, ვინც გადარიცხა და შეიტანა უკვე შენატანები გააკეთა მინიმუმ ორჯერ. ჯერჯერობით. ან ამ შემთხვევაში მოთხოვნის უფლება არ აქვთ? არა, ანუ მე ვსაუბრობ დამსაქმებლის პერსპექტივიდან ამ შემთხვევაში. ანუ გადადის მთლიან დასაქმებული საკუთრებაში ეს თანხები, სანამ გაუქმდება კანონი, ან ძალაკარგულად გამოცხადდება და უკვე დამსაქმებელს აღარ აქვს შესაძლებლობა, რომ ეს ამ თანხების უკან დაბრუნების შესახებ იდაოს სამართლებრივად. და ეს დამოკიდებული ხდება მხოლოდ კეთილნებაზე, ამ შემთხვევაში სააგენტოსი, ანუ ისინი ესე განმარტავენ, მაგრამ რეალურად ეს მათი შეხედულება არის, ანუ ვერ კანონიერი გზები არ არსებობს იმის, რომ ეს თანხები დამსახურებულმა დაიბრუნოს. გასაგებია, რაც შეეხება შესაძლო ცვლილებას იმ საკანონმდებლო ნორმაში, რომელიც უკვე მოქმედებს, რამაც შესაძლოა გამოიწვიოს თქვენი სარჩელის ბათილობა, ხო? ანუ ის აღარ იქნება ადეკვატური არსებულ კანონმდებლობასთან. მსგავსი ხრიკები ბევრჯერ გაუკეთებია საკანონმდებლო ორგანოს, თუმცა არ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ამ გზას მიმართავს, ვინაიდან ფაქტურად ეს იქნება აღიარება იმის, რომ ამ ნორმებს აქვთ პრობლემა და აი მსგავსი მანიპულაციებით ცდილობენ, რომ თავიდან აირიდონ საკონსტიტუციო სამართლოში ნორმის განხილვა, თუმცა ეს ჩვენ იმ ვერ შეაჩერებს ჩვენ მიმართებას იმისას, რომ ეს ნორმები არის მართლაც არაკონსტიტუციური და თუ ესე გააკეთებენ, ჩვენ ახალ სარჩელს შევიტანთ აუცილებლად. გასაგებია, ბატონო ედუარდ, ბოლო კითხვას დაგესვამ, თქვენ 9 თვე ახსენეთ, მაგრამ ვარაუდი ის ოპტიმისტური, რომელიც თქვენ გაქვთ, მაინც მინდა ვიკითხო, დაახლოებით რა პერიოდში ელოდებით წარმოებაში მიღებასთან ან არ მიღებასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას? დიახ, ანუ კიდევ აღვნიშნავ, რომ ვინაიდან ვითხოვთ შეჩერებას ამ ნორმების და ეს ზიანი გამოუსწორებელ ზიანსაც ფაქტურად ვასაბუთებთ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 2 თვეში შეიძლება იყოს პასუხი როგორც წარმოებაში მიღების, ასევე ნორმების შეჩერებასთან დაკავშირებით. კარგი, დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, დავალოდებით ამ ინფორმაციას და ჩვენს მაყურებელს და BMG-ს ვებგვერდის მკითხველებს აუცილებლად მუდმივად გავუახლებთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციებს. ედუარდ მარიკაშვილი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის იურისტი საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსგან დაგროვებითი რეფორმის შეჩერებას ორი ორგანიზაცია ითხოვს. ეს არის საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის და იურიდიული კომპანია თორაძე და პარტნიორების გაერთიანებული სარჩელი. კოლეგიამ გუშინ დაიწყო ამ სარჩელის განხილვა და დაახლოებით 2 თვის ვადაში, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს 9 თვიანი ვადა გადაწყვეტილებისათვის მიიღებენ თუ არა წარმოებაში ამ კონკრეტულ სარჩელს. თუ ფიქრობთ, რომ ჩვენი შემდეგი თემა, რომელიც 8 მარტს არაფრით უხდება, უბრალოდ ჩემს აზრს გეტყვით, რომ ძალიან ცდებით, სწორედ რომ სარვამართლო ამბავი გვაქვს ახლა საქმიანი დილის ეთერში, როგორც არ უნდა ვიზიარებდეთ თუ არ ყოფდეთ ამ დღის სადღესასწაულო მნიშვნელობას, ამბავი და სიახლე კი ასეთია. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრის 112-ის მობილურ აპლიკაციაში ოჯახში ძალადობის შესახებ ინფორმაციის და სასარგებლო რჩევების საძიებო სივრცე გაჩნდა. როგორ შეიძლება ძალადობის მსხვერპლისათვის აპლიკაცია საშველი იყოს, ან რას მოიცავს საერთოდ ეს პროექტი, ამას უფრო დეტალურად ნინი ლონგურაშვილი გაგვაცნობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება 112-ის ოფისიდან. ნინი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. ნამდვილად სარვამარტო ინფორმაცია არის ქალბატონებისთვის და ალბათ არა მარტო ქალბატონებისთვის. მე მაყურებელს ახლა ვაჩვენებ თუ როგორი აპლიკაცია არის და აქვე დავამატებ იმასაც, რომ iOS-იდან თუ Android-იდან უფასო არის ამ აპლიკაციის ჩამოწერა. აი ასე გამოიყურება ეს აპლიკაცია 112-ის. შედიხარ მარტივად და რაც მთავარია, აპლიკაციას არ ჭირდება ინტერნეტი. SOS როცა დააჭერთ, უკვე ავტომატურად იძახებთ 112-ს და ავტომატურად 112-ის ცენტრში შემოდის ადგილმდებარეობა, ანუ აღარ გჭირდება დარეკვა და სად იმყოფები, ეს თბილისში ხარ, თბილისს გარეთ თუ ასე შემდეგ. ამ ღილაკზე დაჭერით უკვე შეტყობინებას უგზავნი ოპერატორს ინფორმაციაზე თუ რის შესახებ გჭირდება დახმარება და ეს უკვე დარეკვა. ანუ ძალიან მარტივი და მოსახერხებელი აპლიკაცია არის. ეს აპლიკაცია დაახლოებით 1 წელია უკვე რაც ჩაშვებულია, თუმცა როგორც შენაღნიშნე, ახლა უკვე დაემატა ოჯახში ძალადობის შესახებ ინფორმაციაც და ასევე საჭირო რჩევები თუ რა არის ძალადობა და რა ფორმები აქვს მას. ჩვენ ახლა შემოგვიერთდება 112-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი სალომე გელოდაშვილი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან და პირველ რიგში გილოცავთ 8 მარტს. დილამშვიდობის, დიდი მადლობა, მეც გილოცავთ და მივილოცავ ყველა ქალბატონს დღევანდელ დღეს, განსაკუთრებით 112-ის თანამშრომლებს, იმ ქალბატონებს, რომლებიც ამ წუთებში ცხედან ცენტრში და იღებენ შეტყობინებებს გადაუდებელი დახმარების შესახებ მთელი საქართველოდან 24 საათის განმავლობაში. სალომე, მოგვიყევით აპლიკაციის შესახებ, ანუ რის შესაძლებლობას იძლევა და რაც ჩაეშვა ეს აპლიკაცია უკვე დაახლოებით 1 წელია, რამდენად ხშირი არის მომართვიანობა თუ უფრო მეტად მაინც რეკავენ 112-ის ცენტრში? მოგახსენებთ, პრინციპში წელიწადზე მეტია, რაც მობილური აპლიკაცია არის აქტიური და შეუძლია ნებისმიერ მსურველს, რომ იგი გამოიყენოს, თუმცა მომართვიანობა დღესდღეობით უფრო მეტი არის ტრადიციული დაკავშირების არხებით, უფრო მეტად შემოდის ზარები, იგივე როგორც მობილური ტელეფონიდან, ასევე ფიქსირებული ტელეფონიდან. მაგრამ მობილური აპლიკაცია არის ძალიან კარგი საშუალება რეფორმებთან დაკავშირებით. ჩვენ ამის შესახებ მუდმივად ვაწვდით ინფორმაციას მოსახლეობას და დარწმუნებულები ვართ ცნობადობის ამაღლების შედეგად უფრო მეტი მომართვიანობა იქნება მობილური აპლიკაციით, ვინაიდან 112-ის მობილურ აპლიკაციას აქვს მთავარი უპირატესობა ადგილმდებარეობის განსაზღვრის ფუნქცია და ასევე ის ფუნქციები, რომლებიც თქვენ წეღან ჩამოთვალეთ, სოსჩუმი განგაშის ფუნქცია, ასევე ჩატის ფუნქცია იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები ვერ საუბრობენ და უშუალოდ მათზე ძალადობენ, ყაჩაღობა, კონფლიქტია და ამით საფრთხეს შეუქმნიან საკუთარ ჯანმრთელობას ან სხვების გარშემომყოფების. სწორედ აღნიშნული ფუნქციონალით შეუძლიათ, რომ დაგვიკავშირდნენ 112-ის ოპერატორს, მიეწოდონ ინფორმაცია თუ რა დახმარება სჭირდებათ. სალომე, ნამდვილად მოსახერხებელი არის და ამაში დროის დაკარგვა აღარ ხდება. მაშინ როცა 112-ში დარეკო, უთხრა რა მისამართზე ხარ, რა ხდება მის თავს, როცა მოქალაქე რეკავს. რამდენად არის საინტერესოა დაცული მოქალაქის პირადი ინფორმაცია, როცა აპლიკაციას ხმარობს? კი ბატონო, მოგეხსენებთ, რა თქმა უნდა დაცულია. თავად Google Play Store და ანუ iOS-ი უზრუნველყოფს დაცვას ამ მონაცემების. ამას გარდა 112 პირადი კომპეტენციის ფარგლებში და მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად უზრუნველყოფს ამ ინფორმაციის კონფიდენციალურობას და დაცვას. მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ მობილური აპლიკაცია სამ ენაზეა ხელმისაწვდომი, ქართულად, რუსულად და ინგლისურად და ამას გარდა ის ყველა ფუნქცია და სასარგებლო რჩევები, რაც არის განთავსებული მობილურ აპლიკაციაში, სამივე ენაზე ხელმისაწვდომია. ასევე 2019 წლიდან გახმოვანდა და ადაპტირდა მხედველობის არ მქონე პირებისთვის მობილური აპლიკაცია და ახლა უკვე იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ პრობლემა მხედველობის, უკვე შეუძლიათ რომ ისარგებლონ 112-ის ყველა ფუნქციონალით. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. ჩვენს მაყურებელს ამ სავამარტოდ გააცენეთ ძალიან საჭირო ინფორმაცია, მადლობა თქვენ ამისთვის. როგორც სალომე გელუტაშვილი 112-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი იყო ახლა ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში და მე შეგახსენებთ, რომ გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით 112-მა დაახლოებით 1 წლის წინ ჩაუშვა აპლიკაცია, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ რომ ცენტრში აპლიკაციის მეშვეობით ძალიან მარტივად და მოსახერხებლად დარეკოთ და გუშინ დღიდან უკვე მას დაემატა ოჯახში ძალადობის შესახებ ინფორმაციაც და საჭირო რჩევებიც. მადლობა ნინის, მადლობა 112 შესაბამის სამსახურს საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისათვის. დარწმუნებული რომ ძალიან საინტერესო სტატისტიკა იქნება, მათ შორის უკვე ამ აპლიკაციის ამოქმედებიდან შემდგომ რაღაც პერიოდის განმავლობაში მისი გამოყენების პრაქტიკის რა ძალადობასთან დაკავშირებით? დიახ. სოფოს უნდა დავეკონტაქტო რამე თემაზე აუცილებლად და მოვიკითხო დღის ბოლოს. მოკლედ რეკლამაზე გავდივართ და ამ თემებს ჩვენ რეკლამის დროს განვიხილავთ. წინ ძალიან საინტერესო ამბავი გელოდებათ, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია Orion ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია Orion ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პარასკევი ანალიტიკის დღეა, ელენე კვანჯელაშვილის ანალიტიკის და წინასწარ გაგიმხელთ, რომ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის დღეს განსაკუთრებით საინტერესო ამბები მოგვიმზადა. რამდენიმე დღის წინ ელენემ და გიორგიმ არც მეტი არც ნაკლები ჯერ კიდევ ოფიციალურ გახსნამდე შერატონ მეტეხი პალასში საშური შეკრება მოაწყეს და ძალიან საინტერესო დისკუსიის მაყურებლებისათვის გასაზიარებლად ბიზნეს მედია ლანჩის მორიგი ჩანაწერიც გაკეთდა. ვინ არიან ამ შეხვედრის მონაწილეები, რატომ შეირჩნენ ისინი და რას უნდა ველოდოთ დღეს ჯერ საქმიანი დილის ეთერში და ცოტა მოგვიანებით უკვე ანალიტიკაში ამას ელენე თავად გვეტყვის. ელენე, დილამშვიდობის, კიდევ ერთხელ საეთერო სალამი შენ. მოდი შენ უთხარი მაყურებელს, ჯერ შერატონი მოგეწონა თუ არა, რომელიც გახსნამდე დალაშქრეთ სრულად და მერე ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თქვენთან ერთად მიიყვანეთ ჯერ კიდევ ოფიციალურ გახსნამდე ამ არაჩვეულებრივ და ძალიან დიდი ისტორიის, ფაქტობრივად საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიის ასაკის მქონე სასტუმროში. და რა ხდებოდა იქ? ეს სასტუმრო არის, აი ჩვენი თაობის ბნელი 90-იანების ნათელი კაშა, ესე ვთქვათ, მაგალითი, ეხლაც ძალიან მაგარია. ეს ძველ ასოციაციებს იწვევს, ეს არ არის ბოლომდე დაკარგული, მაგრამ ბევრად უფრო თანამედროვეა, ბევრად უფრო ფუნქციურია და მოკლედ ძალიან მოგეწონება. იმ კადრებიდანაც ჩანს, აი რო დადიხარ და ყველგან რაღაც ჩარტის წერტილს უყურებ. კამერა რო გინდა რო დადგა, ეგეთია დიდი. ნინი ლონგურაშვილმა გვამოგზაურა, მაგრამ დარწმუნებულია რომ უშუალოდ ნახვის შემდეგ კიდევ უფრო კარგი შეგრძნებები გველოდება წინ. რაც შეეხება იმ შეკრებას, რომელიც ავაანონსე. ესე იგი, შეკრება, ესე იგი, გიორგი მოიფიქრა, ცხადია ეს რაღაც ახალი სული ჩავბერეთ ბიზნეს მედია ლანჩს, ბოლომდე ისეთი არ გამოგვივიდა როგორც ბიზნეს მედია ლანჩია და ამიტომ ნახავთ, რომ ამ ქუდის გარეშე არის და თქვენც მიხვდებით რატომ, იმიტომ რომ საერთოდ სხვანაირი გამოვიდა და ამ ჯერზე ჩვენ ესე ვთქვათ შევკრიბეთ, როგორც ჩვენ ვეძახით, კურაციოს დამფუძნებელი მამები. ანუ დავით გზირიშვილი, გიორგი გოცაძე და აკაკი ზოიძე. თავიდან ძალიან ბევრი ვიფიქრეთ რა ყოფილიყო თემა სასაუბრო ამ ადამიანებთან, რითი დაგვეწყო, ვიფიქრეთ ჯანდაცვა, ვიფიქრეთ საპენსიო რეფორმა, მოკლედ ყველაფერი, მაგრამ ბოლოს აი ამ დისკუსიაში მივედით იქამდე, რომ ეს შეიძლება იყოს, ესე ვთქვათ, სერიები, სადაც უბრალოდ ჩვენი შეხედულებით საინტერესო რესპონდენტებს და უბრალოდ ჭკვიან ადამიანებს და სხვადასხვა ტიპის გამოცდილების მქონე ადამიანებს და ისეთი გამოცდილების და ისეთი ზუსტად ფართო გამოცდილების, ზუსტად კვალიფიკაციის ადამიანებს, როგორც ამ შემთხვევაში მოხვდნენ ამ შეკრებაში. პრაქტიკულად შევჯერდით, რომ ამ მედია ლანჩზე მიდივართ ერთადერთი კითხვით და ეს ერთი კითხვა იყო, რა აფერხებს განვითარებას. დარწმუნებული რომ ამ განვითარების რაღაც ეტაპზე იყო საუბარი სამედიცინო მიმართულებითაც მათ შორის. იყო მათ შორის, უბრალოდ როგორც ბოლოში ესე ვთქვათ, კაკი ზოიძემ აღნიშნა, რომ ყველაზე ცოტა მაინც ჯანდაცვაზე ვილაპარაკეთო. მაინც ასე გამოვიდა, მაგრამ ჩემი აზრით გამოვიდა ძალიან საინტერესო, ძალიან დინამიური, ისეთი ისტორიების გახსენებით, რომლებზეც ნაწილი საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა, რომ ანუ ხო, საერთოდ ეს ინფორმაცია არსებობს და პრაქტიკულად აი ჩვენს ესე ვთქვათ, აი მოვლენების ზოგი მძიმე, ზოგი ოდნავ ესე ვთქვათ, სასაცილო მოვლენების, ანუ აი ამ მოვლენების შუაგულში აღმოჩნდებით და მართლა მოგზაურობა არის, ესე ვთქვათ. მთავარი სიახლე და ასე ვთქვათ, აი ეს დინამიურობაც ალბათ იმან გამოიწვია, რომ წინასწარ არ არის დაგეგმილი რაღაც თემები, კითხვები, არის ერთი კითხვა, რომელიც შეიძლება რომ ბევრი მიმართულებით განავითარო. ხო, თან ადამიანებთან, ვისაც შეუძლიათ რომ ბევრი მიმართულებით გესაუბრონ და კვალიფიციური, ასე ვთქვათ, აზრი მოგაწოდოთ და ცხადია რომ ეს და ზუსტად აი ეს შეთამაშება, ესე ვთქვათ, რაც მათ შორის არსებობს, ხო, ანუ პროფესიული, მეგობრული და დავინახავთ ჩვენ, ანუ ამ ხაზს თვითონ ავითარებენ და ძალიან საინტერესო, ხო, ესეც ცხადია არის ძალიან დიდი უპირატესობა, ესე ვთქვათ, ამ ფორმატით, როდესაც ერთმანეთს ძალიან კარგად თან ისე კარგად არიან ერთმანეთთან, თან კარგ გარემოში შეწყობილები, როგორც ეს სამეული. ჩვენ ვნახავთ საქმიანი დილის ეთერში რამდენიმე წუთში პირველ სერიას ამ ძალიან საინტერესო შეხვედრის. თავისუფლად შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ მე მოვახერხე გავამეყენებინა რაღაც უპირატესობები და მენახა და ეს დიალოგი. თუმცა მეორე ნაწილი დღეს ანალიტიკის ეთერში გელოდებათ, რომელსაც ელენე თავად წარადგენს და არანაკლებ საინტერესო იქნება ვიდრე საუბარი, რომელსაც რამდენიმე წუთში მოვისმენთ. დღეს ანალიტიკა ძალიან საინტერესო ბევრ რესპონდენტს და თემას შემოგთავაზებს, მაგრამ ერთი რომელიც ჯერ არ ვიცით, ეს დამოკიდებული იქნება სულ რამდენიმე წუთში გასამართ პრესკონფერენციაზე. ნამდვილად ბრიფინგზე, რომელიც უცებ ჩაინიშნა გუშინ, პრემიერი ატარებს ამ ბრიფინგს, დაანონსებული კონკრეტული თემა არ ყოფილა და უბრალოდ მიმდინარე თემებზე იქნება ბრიფინგი, თუ თვალს გადავავლებთ რა იყო მიმდინარე ამ კვირის, წინა კვირის და ამ ბოლო პერიოდის ზუსტად ნახოთ. ისიც საინტერესო იქნება ეგეც. ისიც ფაქტი არის, რომ ამ კვირაში არ ყოფილა არც მთავრობის სხდომა, არც დედაქალაქის მთავრობის სხდომა და გუშინ კახა კალაძემაც გამოიყენა სხვა პლატფორმა იმისათვის, რომ კომუნიკაცია გაეგრძელებინა მოსახლეობასთან. მან გვიან ღამით გამართა Facebook Live-ი, სადაც ტრადიციულად, როგორც უკვე ჩამოყალიბდა ეს ტრადიცია, პასუხობდა იმ შეკითხვებს, რომელიც მოქალაქეების მხრიდან ისმებოდა. მართალია, ლაივ პრესკონფერენციის გამართვის პრაქტიკა მამუკა ბახტაძესაც აქვს, თუმცა ის დღეს ინგოროყვას 7-ში გეგმავს 11 საათზე, რომ საკუთარი ვთქვათ, პოზიციები გაგვიზიაროს, როგორც დაანონსებულია მიმდინარე პროცესებზე. ტელეპირველის მაყურებელი, რა თქმა უნდა, ამ პრესკონფერენციას პირდაპირ ეთერში ხილავს. BMG-ის Facebook გვერდის მხარდამჭერები და მიმდევრები მას ასევე პირდაპირ ეთერში მიადავნებენ თვალს. თელარა გელანტია იქნება წარმოდგენილი კანცელარიაში და სიახლეებსაც, რა თქმა უნდა, BMG-ის ვებგვერდის მკითხველები გაეცნობიან იმ თემებთან დაკავშირებით, რომელზეც მამუკა ბახტაძე გააკეთებს აქცენტს. ანალიტიკაში შევაჯამებთ და ველოდებით ძალიან ბევრ საინტერესო კითხვაზე ასევე პასუხს, თუ რა თქმა უნდა, ჟურნალისტებს ექნება შესაძლებლობა, რომ რამდენიმე კითხვით მიმართონ პრემიერ-მინისტრს. და დაპირებული ლანჩი, რომელიც დავაანონსეთ, ძალიან საინტერესო გარემოში, ძალიან საინტერესო შემოადგენლობით და ძალიან საინტერესო თემებით, რომელსაც ერთი მთავარი კითხვა ჰქონდა თავში. წინასწარ გაგაფრთხილებთ, ვიდრე ლანჩს ეთერში შემოგთავაზებთ. თავიდან არ შეშინდეთ და რა თქმა უნდა, კარგ დასვენებას გისურვებთ ამ უქმეებზე. ამ შეშინების ამბავს კი ედგარ ყაზახაშვილს მივაწერთ, რომელიც ყველა რესპონდენტს პატარა გამოცდას უწყობს ხოლმე. ეს ჩვეული პრაქტიკაა მათთვის, ვინც BMG-სთან ურთიერთობს და ვრცელი ინტერვიუები მოგვიმზადებია მათთან. გიტოვებთ ამ არაჩვეულებრივი შეხვედრის პირველ სერიას, მეორე სერიას ანალიტიკაში უნდა დაელოდოთ. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და შევხვდებით ორშაბათს. ესე აკეთებს ყველა რესპონდენტის წინ და არაფრთხილებს და მთელი კოლაჟია შეკრული, ესე ესეთი ტიპები ესე ხდებიან და ჩვენ გამოძვერილი ხალხი ვართ. გამოძვერილი და ბიზნესმენი ისგან. სუდანში, სომალიაში და ადგილებში ვართ ნაყოფი. ერთად. ცალ-ცალკე და ერთად. ცალ-ცალკე ერთად. ისე სხვათა შორის შეკრების მიზეზიც ეს იყო. თქვენი ერთად ყოფნა პროფესიული თავის დროზე, კურაციოს ქვეშ, გარდა იმისა, რომ ცალსახად ელენე დამემოწმება, რომ ბიზნეს მედიასთვის გამორჩეული რესპონდენტები ბრძანდებით. ამას უკვე ბევრჯერაც მithქვამს და არც ეხლა დავმალავ, მაგრამ არის თემა, თქვენ გაერთიანებდათ საერთო საქმე, დღესაც უაღრესად დაკავებული ხალხი ბრძანდებით, მაგრამ დღეს საერთო საქმეში ფერხულში სხვადასხვანაირად ხართ ჩართული. ჩვენი შეკრების მიზეზიც ეს არის. ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ ჯანდაცვის ან სოცუზრუნველყოფის ან საპენსიო მიმართულების რაიმე თემაზე. ჩვენთვის მნიშვნელოვან ადამიანებთან ერთად, არ ვიცი რამდენადაც გინდა რიტორიკულად ჟღერდეს, გვაინტერესებს გავშალოთ კითხვაზე პასუხი მივიღოთ თქვენგან. რა აფერხებს განვითარებას? არც ეს ჩაიშლება ალბათ და რაიმე წინასწარი დღის ეს რიგი მე არ გამიმზადებია და მე ვიცი რომ არ შენ. არა, ნამდვილად არა, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ის შემთხვევაა, როდესაც ცალ-ცალკე მართლა ძალიან საინტერესო რესპონდენტები ხართ და ყოველთვის გვიხარია, როცა ჩვენთან ხართ. დღეს ვნახავთ ერთად რა გაერთიანებთ და რა არა. არც მაშინ გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. ნაგომაგის. და თქვენ ამ შესანიშნავ ინიციატივას ჩვენ შევკლებთ, იმიტომ რომ ხო ჩვენ თქვენ შეხვედრას ხო ფიზიკურად საქართველოში ეს უკვე კარგია. ახალი წლების გარდა ერთმანეთს გარდა, ნუ ეხა ეს ცოტა დასტა ჩაგვუშვა და შედერები. კაკი ხო, მაგრამ ისა იშვიათია რა. ხო ფიზიკურად არ გამოწეხებ, მე და ეს ძალიან ხშირად უფრო სხვა განხუთებით ვიდრე საქართველოში. ბოლო შეხვედრა რა. ან თურქეთის აეროპორტთან საქმე. აი? ან სხვა ქვეყანაში. მადლობა შენ. რა გვაერთიანებს ძალიან დიდი წარსული და ძალიან მაღალი წარსული, ახალგაზრდობა რასაც ქვია, საიდანაც მოვდივარ და თაში ერთად სიარულ მთის ბილიკებზე, სადღაც ამბავთ ხვა, რაღაცა შინელი ზურგჩამთით, აი წელს რო წვიტავს, გახსოვს ძველი პრეზიდენტის ზურგჩამთით ჩადებული მამას ისხლათ ნაშოვნი წონაც მახსოვს მაგის. სიტყვა რა არის კონსერვის? ქილა რაღაცა. არ ვიცი მოკლედ, აი მამას ისხლათ ნაშოვნი ტაუტით ენზეზე რო ინახებოდა ის ტუშონკები. და აი ეს გვაერთიანებს და მე რო გავითავდებოდა საჭმელი და მე რო გავჩერდებოდი, ეს არის ერთი და მეორე გვაერთიანებს მე მგონი ამ ქვეყნის სიყვარული, რა ვიცი მე ესე მგონი. იმის მერე ტუშონკების მერე ხო განვითარდით თუ არა კი? არა ტუშონკების ეხლა იქიდან დაიწყება ყველაფერი. საფუძველი იქ არის. ხო, და მერე ჩვენაშვილებიც კიდე რა, იმიტომ ისე მოხდა რომ ჩვენაშვილები ერთად დაამთავრეს სკოლა, ერთ კლასში სწავლობდნენ. ერთ სკოლაში. სკოლაში ერთად ხო რა? ერთ კლასში. ძალიან მაგარია. კი, ამერიკულ აკადემიაშიც ერთად. და ხო, და მე დაფრენდა რა ბუდეებიდან რა, მაგრამ ბიჭებში და ეს გადაყვა შვილებს კიდე რა. კაკი მოსვიღვინო და დაიწყო ლაპარაკი. ანუ ზოია რომ მოდის ჩემთან სახლში, ეს უკვე კაკი ორია. კაკი ორია. რა თქმა უნდა, საერთო ბევრი რაღაცა სიზნელეც, წარმატებაც იყო თქვა. და საერთო ალბათ ინტერესებიც რაც არის დაწყებული ხილამურებიდან დამთავრებული პროფესიული ინტერესებით, რაც არის ჯანდაცვის სისტემები, სოციალური სისტემები და რა ვიცი, უფრო ახლა საერთოდ ჯანდაცვის სისტემა გვაქვს და წლებია უკვე ამაზე მუშაობდით სხვადასხვა რანგში, სხვადასხვა. აუ მე გეტყვი, მე ყველას ჰქონდა ესეთი რა, პერსპექტიული ექიმები რაღაცა და ყველამ დავამებეთ ექიმობას თავი პრაქტიკულად სახელობის სტიპენდიამდე ყველა 12 წელს, ხო? ისე რა იყო მაგის მიზეზი? ასე რა, ნუ ჩვენ პრინციპში ხა მე გიორგის ხონებული სიმონ რომ იყო ჩემი მასწავლებელი. მე საქმეში გიჟები ვიყავით, იმიტომ რომ გავიკეცით კათედრიდან წავედი, ესეც ამოვიდა მომავალი მიანი უნდა ყოფილიყო, კაკი გასაგებია სკოლა ნევროლოგიის და დავიწყეთ რაღაც იდეალისტური პროექტები, აი შარიკილების მსგავსი იყო, როდესაც $200 ვიხდიდით არენდაში, $200 92 წელს ფული იყო, მაგით ოჯახი რას ლაპარაკ? ანტრეპრენიორული საწყისები იკვეთება. პირველი კაპიტალი საინვესტიციო იყო 26 წლის რა, მე ვარ 26 წლის 27 წლის ექიმი და მე უნდა ყოფილიყავი ოჯახის ექიმი დავირქვი და უნდა ჩემი მოსაგონმა გაყიდულიყო ამით და დაგვეფარა ეს ყველაფერი და მე კი რაღაც დავჭერნოდა და ესეთი გიჟები, ანუ იდეალისტები ვიყავით ძალიან რა. მაგ იდეალიზმი მოყვა კიდე ერთ საინტერესო ისტორია. მაგრამ ექიმები აღარა ვარ რა. მოყვება ისტორია, რომ ეს კურაცია ხო გაკეთებულია სამედიცინო კომპანია კურაცია, რომელიც არის კერძო სექტორში მოთამაშე ერთ-ერთი პირველი სამედიცინო კომპანია და არის აფხაზეთი დაეცა. აფხაზეთი დაეცა და არის ექიმების საზღვრების გარეშე, რომელსაც აქვს სავსე საწყობი წამლებით, ორი თანამშრომელი არ ყავს. და არის კურაცია, რომელსაც წამლები არ აქვს, ორი თანამშრომელი ყავს. და არის, ნუ, ყველაზე გემახსოვრებათ ახლა ეს ოპერაცია ჭუპურზე რო გადმოდიოდნენ სტოლულები და არის სანთელი, ხო, რომელიც ალპინისტების გარშემდგარი, რომელმაც ბანაკები დასცა გზაზე, ამ ჭუპურის გზაზე, რომ რამენაირად დახმარებოდნენ ამ გაჭირვებულ ხალხს. და ეს მაწვილი სხვა შორის ახალგაზრდა კურაციოდან წასული ზემოთ სამედიცინო სამსახურს ეს აწარმოებდა იქ და ქვემოდან ნუ ჩვენ ვეხმარებოდით იქ რაღაც ვერტალიოტი წამლები რო გადააგზავნო. კარგი გამახსენე ახლა. ეს მე არ ვიცოდი. გამახსენე ახლა ისე რა ქვია. ვიცე-პრემიერ-მინისტრი რომელიც კურირებდა იმას რა ქვია ხო აი და. დაუსახო გვარი არ გვიტა. გვარი არ გვიტა. რას კურირებდა? ამ ჯანდაცვის მიმართულებით ოპერაციას მთლიანად ნუ ხო არ. ქუთაისიდან მოვად. ქუთაისიდან კურირებს და ქუთაისში ჩასული ვარ, ჩატანილი მაქვს ორი სავსე პიკაპი წამლებით, ნუ თითოში არის დაახლოებით ალბათ 1 ტონა წამალი, რაც ამ ხალხს სჭირდება ეხლა რაც გვითხრეს, რაც იქ რაც გადმოცეს, სავსე არის. და მოვიდა ერთ-ერთი ჰუმანიტარული ორგანიზაცია სახელს არ დავასახელებ და მოიტანა Slim Fast-ი. ანუ Slim Fast-ი რა არის? პაკეტში არის, დიდი პაკეტი არის, წონა აქვს ძალიან ცოტა და კალორაჟი აქვს 0. და ჭიდაობა მიდის, ჩავდებთ წამლებს ვერტალიოტში, იმიტომ რომ ტვირთამწეობა აქვს ვერტალიოტს, თუ ვერ ფრენს და გავუშვებთ ამას ჭუბერში, თუ ჩავდებთ Slim Fast-ს და ამ კაცს უხსნი, რომ ეს Slim Fast-ი არავის არ ჭირდება. ეს ჭირდება მარტო ამ ჰუმანიტარულ ორგანიზაციას, რომ თავის სახელი დააწეროს, რომ ოპერაცია ჩაატარო. და რამდენი ვიჭიდავეთ, იცი, რომ ამას წამალი ასრულდა ზემოთ და ბოლოს რის ვაივაგლახეთ ნახევარ მანქანა ჩაგვადებიეს და მაინც Slim Fast-ი და დღესაც მახსოვს 11 ვერტმფრენი უკრაინიდან, აი რომ მოვშორდი აეროპორტს და რომ მოვდივარ ქუთაისისკენ და უცბად გუგუნი მესმის ციდან და ავიხედე და უკრაინელებმა ხო 11 ვერტმფრენი გამოგვიგზავნეს დამატებით. ჩვენ ერთი გვყავდა თუ ორი. ეგენი ვარ ყოფილიყვნენ იქიდან. ეგენი ვარ ყოფილიყვნენ და ესენი ჩამა და მოვატრიალეთ მანქანა. დამსწრები არ იყვნენ ცოტა და წამლებით გავავსეთ ეს. ძალიან მაგარი ისტორიები მოგვიყევით. ეხლა რა ხდება? სად ვართ? რა გამოწვევების წინაშე ვართ, როც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხო, აი მაგ წარსულიდან ძალიან სწორი იყო რომ გაიხსენე. მე კერძო ბიზნესში არ ვიყავ. ხო, ეს ფონდში ვიყავ. ეს ხო, ეს ფონდში ხო. ჩვენ კერძოში ვიყავით და თან იყო ფონდი კი, რომელიც 25 წელს 14-ში დავაყო. ხო, 14-ში დავაყო. ეს ფონდის გაკეთება ერთ-ერთი მიზეზი რა იყო, იცი, რომ ვთქვით რომ ეხა ჩვენ ვთქვით რომ აი რაც გავაკეთეთ, ეს ისეთი რამეა, რომ ეს ქვეყანას გამოადგება, მაგრამ ეს ქვეყანას გამოსადეგი, რომ ქვეყანამ შეძლოს გამოიყენოს, ამას სჭირდება კიდე არაკომერციული ერთეული, რომელიც ამას მიცემს იმ ფორმას და მიართმევს რა. ამ გადაწყვეტებს, აი როგორ შეიძლება ეს გავაკეთო, კითხვა, აი როგორ აგერ არის. საზოგადოებას, რომ ეს გამოცდილება ამერიკული მოდელი, რომელიც საქართველოში ჩვენი რისკი და იმით ჩვენ შევქმნით, ამას ქვეყანა გამოიყენებს რა. ეს ვიხარ იდეალისტი. აი კითხვა მქონდა ამერიკული რო ახსენეთ, კარგია რო ახსენეთ. მანამდე საზღვარგარეთ იყავით ნამყოფი, ანუ სადმე ნახეთ ეს და აი ველოსიპედი არ გამოიგონეთ თუ მართლა ველოსიპედი გამოიგონეთ იმ დროისთვის. ველოსიპედი იყო წიგნებით და მე ამერიკული ველოსიპედი ავაწვე. ეს იწრომელი პერიოდი ეს როდესაც სადაზღვე ინდუსტრია ცალკე ვითარდება, ცალკე კურტანეზე ფარმაცევტული თავის ბიზნესს არ ვითარებს და ჩვენ იდეალისტები დავჯექით და ვთქვით რომ ჩვენ გვინდა ესეთი მოდელი შექმნა. სანდაც მე ფულს გავაკეთებ იმით, რომ შენ ავად ახარ, იმიტომ რომ შენ არ გახდები ავად. ცალკე ხაზარაძე ბანკს აშენებდა მაშინ. კი, მამუკაც ეს ჩვენ ერთი ვიჯები ვიყავით რა. აუდაგიც თავი ფერსი დგამდა. და მე კაკი მიდის ამერიკაში, ხო სწორია რა, 96 წელი. კი, 17-ში მუშაობდა კაიზერში. ხო, რომ იქ ეს ენახა უკვე თვითონ ხელსახებით და ეს ჩამოიტანა და რომ ჩამოდის კაკი, მაშინ საოცარი პიროვნებაა. მთავრობაში არის ავტო ჯობინაძე, რომელიც არის ჩემ წარმოდგენით ერთ-ერთი ყველაზე ესე დინამიური ავანტიურისტი, რომელსაც აი არასვენებს რა და უნდა მე გამოცადე ყველაფერი საკუთარ თავზე. ხო, ეგ ის ხო, ეგ შემდეგი მეორე ეგ უკვე აპგრეიდი კაკისთან. ეგ არის აპგრეიდი იყო და მანამდე ჯერ ავტო კიდე სამინისტროში არის და ჩვენი გუნდიდან კაკი ასე ვთქვათ შემწირეთ სახელმწიფო სამსახურს, ვთქვით რომ აი კაკი ეს ცოდნა იცის და კაკი იქნება და იმუშავ, ანუ ჩვენ არ გვინდოდა რა და დღემდე ჩვენ გიორგი ისე მოვიდივართ რომ ჩვენ არ ყოფილვართ სახელმწიფო სამსახურში. თუ თქვენი ინტერესიც იყო. ინტერესი ყოველთვის იყო, თუმცა ხა ნუ წარმოიდგინეთ ხა იმ პირობებში, როდესაც საკმაოდ ძიმე იცის გიორგი, ჩვენ პრაქტიკულად ერთ დროს ვიყავთ საჯარო მოხელეები, ამერიკიდან ჩამოვიდ, სადაც ქონდა $4000 შემოსავლის, რომ გადასახადს არ ვიხდიდი, ბინაში ფულს არ ვიხდიდი და მანქანა უფასოდ ქონდა და სოლშული ვიყავდა რა და აქედან ჩამოვდიხარ 75 ლარიან ხელფასზე. ანუ იდეალიზმის იმხელა ის იყო, ასე ვთქვათ, თემა, რომ აი ვიღაცა უნდა უკურნალოს სისტემას, რომელიც სისტემამ უკურნალოს პაციენტს და ეს თემა არ ეხა ჩვენ კარგად ახსოვს. სამაგროდ ეს იყო, რომ მაშინ სხვა გზა არ იყო და ამ შემთხვევაში ფონდი, კურაციის ფონდი ეხლა გამხელად შეიძლება რომ ხელფას მიხდი და რეალურად ანუ შეტაკება ეწევა კაკელას რა, რომ ეხლა ნუ რას იზავდა აბა ეხლა იქ მერე სხვა ადამიანი ასრულებდა ამ შემდეგ ფარგლებში და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ასეთი ისტორია არის ეგეთი და ნუ აი ეს იდეალიზმი გამომყვა. მერე მეორედ იგივე 12-16 წელს. ხო, შენ მეორე წელს დაყვდი იდეალიზმს, რომელსაც უკვე მე უკვე იდეალიზმი. არა, მე მაინც გონია რომ შეიძლება შეცვალო რაღაცა რა. მანიაკალურ. ცოტა ცუდ ნოტაზე შემოვიპარები. აი ის ეთიკა. რაზეც დაუშვათ საუბრობდით ახლა, ხო, რომ ჯანმრთელობაზე კეთდება ფული და არა იმაზე, რომ ვიღაც ცუდად არის და ავად არის. ამათი გამოიკიდა ფეხი საქართველოში. ჯერჯერობით არა. პირიქით უკან უკვე წავიდა. ხო, მიზეზები რა არის? არის ორი მოტივაციები, რომელიც სისტემაშია და აი რა გეტყვი ხა რა, მოდი გეტყვი. არა. კითხვა დაისვა პირველი კითხვას დავუბრუნდეთ რა. ჩემი აზრით რა აფერხებს განვითარებას ამ შემთხვევაში. მეც გეტყვით ახლა რეგიონში დავდივართ ყველა და ვიცით რომ საქართველო თუ ვინმე გააკეთა რამე რეფორმები, საქართველომ გააკეთა ჯანდაცვის სფეროში. ახლა საუბარიც არ არის. ბევრად წინავართ, ნუ შეიძლება ბალტიისპირეთის ქვეყნები და ვთქვათ ესტონეთი გამოყორო, რომელმაც უფრო ყოველ შემთხვევაში მიზანმიმართულად ბოლომდე მიიყვანა ეს ერთი რეფორმა, რაც ქონდა, თუმცა ეხლაც იქაც ამ ცოტა ცვლიან სისტემას, მაგრამ თანმიმდევრული იყო. ანუ წარმატებული ამ შემთხვევაში იყო თანმიმდევრულობაში. ჩვენთან პრობლემა იყო, რომ მთელი ეს 27 წელიწადი ვაკეთებდით ქანქარისებურ რეფორმას, 180 გრადუსიანს რა. 4ჯერ შევცვალეთ ჩვენ რადიკალურად მიმართულება ჯანდაცვის და შეიძლება რომ აღმახნული მე დაღმა თავიდან და ჯერ უნდა გახვიდე იმ დაღმა მოხდანში და მერე შეიძლება პროგრეს მიაღწიო. თუნდაც მოდელს პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. პრინციპული მნიშვნელობა აქვს, რამდენად თანმიმდევრულად ახორციელებ იმ მოდელს და ამიტომ პასუხი ამ კითხვაზე არის პოლიტიკა. არა, არ მინდა არჩევნები პოლიტიკა. პოლიტიკური ბიზნესი არსებობს. არის საზოგადოებაში შეთანხმებას ვერ მივახციეთ, ანუ როდესაც გავიყავით, როდესაც გაიყო ეს ერი, ხო, ორ ნაწილად ხო გაიხლიჩა რაღაც ეს ამისტები და იმისტები და ეს ამისტები და იმისტები დარჩა დღესაც, ხო? პირველი, ანუ არ არის ეროვნული ერთობა, არ არის თემა, რომლის ირგვლივაც არსებობს ეროვნული ერთობა. და მაშინ ეს რა, რატო არა გვაქვს ეგ? აი დავუკვირდე, რატო აქვს სხვას და რატო არა გვაქვს ჩვენ? აი რატო ვერ აქვს პასუხი? მე ის მიკროსოციალური საზოგადოება ვარ. მე პასუხი მაქვს, რომ 2000 მიკროსოციალური საზოგადოება. არა, მე მგონია რომ მე მაგაზე ჩემი პასუხი იყო დაახლოებით 97 წელია, ერთი ჩვენი მეგობარი, რომელიც მუშაობდა კანონზე. მე მგონია რომ ის უფრო მნიშვნელოვანია. ქალის, რომელსაც უნდა ხელოვნური განაყოფიერი გააჩინოს ბავშვი, მაგრამ ეს ბავშვი იქნება ამ საზოგადოებაში შერიცხული როგორც ისეთი, თუ იმ ბავშვის უფლება რომ დაიბადოს. და არა, მე კითხვა ეს ეთიკური კითხვაა რა, ის უფლება პრიმატი, ანუ რას უნდა მიეცეს ის და მე ხა ჩემი მოსაზრება უთხარი, მაგრამ მე თავდიდი და თქვი რომ ეხა ხვდები რომ ესენი ამას რო წერენ, ამას არავინ არ გააფორმებს პარლამენტში და ეს გაგიჯირგინდება და კითხვა გამიშა რომ მე ვინა ვარ. აი მე ჩემმა აზრმა რატომ არ გადავწყვიტოს და მე დავფიქრდი გიორგი ვის უნდა ვკითხოთ ეგეთი რამე რა და ამ ფიქრში მივედი იმ დასკვნამდე რომ ის ვიცით რა გვეკითხა ისინი დაახლოებით 24-27 წლებში გაჟღვითეს ამ ქვეყანაში და ჩვენ პრაქტიკულად თავწაჭრილი ქართველები ვართ ერთი საუკუნე რა ანუ ჩვენ არა 30 წლებს არ დავაკელით ახლა რა არა კი მაგრამ გიორგი ხო და მამების თაობაზეც ახლა ნუ გადაყრა წყალში ახლა რა ის თაობა რომელმაც ანუ ის რაღაცა კრიტიკული მასა ადამიანების აი ავტორიტეტი რასაც ქვია რომელმაც უნდა თქვას ვიცი რა არის ამ ჩვენ იმაში ჩვენი სიკეთე ეს არის და კეთილდა ბოლო ეგ არის განსხვავება. აღარ არის. მაგრამ იქნებ არ გვჭირდება ეს ავტორიტეტი. იქნებ შეგვიძლია რომ ჩვენი თვითმაგირებულება აი ეს კონტეინერი, აი ეს როგორ ავტორიტეტები არ გვინდა. არა, ავტორიტეტი იმდენ კი არა ვაიმე, იმიტომ რომ იქ სადაც მე კარგი არ არის საჭირო. ავტორიტეტი არ არის, რომლებიც ღირებული ადამიან რომ ღირებულების ქმნიან და არა ავტორიტეტი. ავტორიტეტმა შეიძლება აბსოლუტურად არასწორი ღირებულებები მოგახსენოს თავზე. საუბარია ავტორიტეტული ადამიანები რომლებიც მე უნდა ღირებულებებს არჩევანი ან ღირებულებს სადარაჯოზე არის. ხო, მე რო არჩევანი გავაკეთო. ეს არ არის ავტორიტეტი, ეს არ ნიშნავს იმან თქვა და ეს გავეცი მე მუხლებზე. მაგრამ მე რო კითხვა გამიჩნდა, მე წავალ და იმას ვკითხავ, წავალ ამას ვკითხავ, წამოვალ ამოდიხარ და ვიფიქრებ. ანუ იქ სადაც მე მექნება ათულა რაღაც, რაღაც ათულა და იყო, ჩვენ არ გვაქვს პასუხები. ანუ მაშინ რა დღეს ყავს უნდა ვკითხოთ ახლა ისე. მაგრამ ღირებულება ხო გადაფასებასაც ექონება. ინდივიდუალიზმია ღირებულება თუ სოლიდარობა არის ღირებულება რა. კანონმორჩილება ჩვენი ღირებულება თუ აქაც ვთქვათ ნაკლები დიქტატი სახელმწიფოს მხრიდან თუნდაც კანონის შემთხვევაშია რა. ანუ ანარქიზმი პირობითად დავარქვათ, კანონმორჩილება და ანარქიზმი, თავისუფლება დიდი თუ ასე ვთქვათ წესრიგი. ანუ აი აქ თემებია რომელზეც ჩვენ პასუხი როგორც ერთს არ აგვაქვს. დიდი ამპლიტუდის მატარებელი რაღაცეებია. აი ბოლო შეხედეთ ბალტიისპირეთის ქვეყნების ნაციებს თავისი ღირებულება, რომელსაც ვერ მოასწრო კომუნისტებმა 40 წლის განმავლობაში წაეშლა, იმიტომ ის თაობა დარჩა და მათ აქ კონკრეტული ღირებულებაა, ხო ვთქვათ, კანონმორჩილება, აქ რაღაცა სოლიდარობა, აქ წინ ქერდის სურვილი. აი ესეთ თემებზე არის. ჩვენთან დღეს ეკლექტიკა არის აბსოლუტურად. ვიღაც ნაწილი ამბობს ამას, მეორე ნაწილი ამბობს ამას და რჩება ბოლოს ქარიზმატული ლიდერი და ამ თავდავ ყველაფერი.